დღევანდელი დღე არის წიგნის განხილვას, მოთხრობების განხილვა და გახსენებაც ერთი ღირსეული კაცისა, რომელიც ნაკლებად არის დაფასებული, ნაკლებად ტრიალებს მისი სახელი, არადა ვალდებულნი ვართ უკეთესად ვიცნობდეთ. ლადო კოტეტიშვილს. მეცნიერს, ექიმს და როგორც აღმოჩნდა, შესანიშნავ ბელეტრისტსაც. წერდა მოთხრობებს თავის დროზე, რომელიც არ ქვეყნდებოდა, არ შეიძლებოდა გამოქვეყნებულიყო. საზოგადოება მას იცნობდა როგორც გითხარით მეცნიერს, გამოსცა არაერთი ძველი ძეგლი, წიგნის სააქიმო, იადიგარ დაუდი, უსწორო კარაბადინი, ძეგლები, რომლის მომზადებასაც გამოსაცემად ჭირდებოდა არა მარტო ძველი ქართული ლიტერატურის ცოდნა, არამედ ექიმის ცოდნა და გამოცდილება და ასეთი გამონაკლისი კაცი გახდათ სწორედ ლადო კოტეტიშვილი. იგი არ დაუხრეტავს თავის ძმასავით, ვახტანგ კოტეტიშვილივით, მაგრამ ადრე კი წავიდა ცხოვრებიდან, მაგრამ რაც მოასწრო, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ფასეული და რაც შეეხება ამ წიგნს, რომელიც ერთი ნაწილია ლადო კოტეტიშვილის მოთხრობებისა და კიდევ უნდა ველოდოთ ერთ-ერთ კრებულს, წარმოგვიდგება მნიშვნელოვან მოვლენად. ეს არ არის მარტო პატივის მიგება ღირსეული კაცისა, რომელიც მოთხრობებსაც წერდა. რომ არ ყოფილიყო მეცნიერი, რომ არ ყოფილიყო ექიმი, ცნობილი პიროვნება თავისი დროისა, აი ამ მოთხრობებით ის იქნებოდა დასაფასებელი. და ალბათ აღარ გამოვა საქართველოში ანთოლოგია, რომელშიც არ შეიტანენ ლადო კოტეტიშვილის ამა თუ იმ მოთხრობას. კეთროვანთა ზღაპრები ასეა დასათაურებული, ერთ-ერთი მონაკვეთი, ერთ-ერთი მოთხრობის სათაურია საერთო სახელწოდებად გატანილი, აღწერილია 20-იანი, 30-იანი წლების ცხოვრება, როგორ იჭრება ახალი რეჟიმი, ახალი პოლიტიკური რეჟიმი, როგორ თრგუნავს ადამიანებს, როგორ ანგრევს ეკლესიებს, როგორ სრისავს პიროვნებებს. საგიჟეთის ცხოვრება არის აღწერილი ექიმის თვალითაც და მწერლის თვალითაც. სხვათა შორის ახალგაზრდების ხედან მათ არ იციან, რომ 70-იან წლებში ცენზურა ძალიან გამკაცრდა და პირდაპირ თხოვდა რედაქციებს, რომ არ ეხსენებინა არავის გიჟი და საგიჟეთი, იმიტომ რომ ხვდებოდნენ, რომ ეს იყო სიმბოლური მინიშნება და მართლა ეს საგიჟეთის და ფსიქიატრიის ყოფა კი, ფსიქიატრიული დაწესებულების ყოფა კი არ იხატებოდა, არამედ ის პოლიტიკური რეჟიმი, ის რეალობა, რომელშიც ცხოვრობდი და მოითხოვდნენ, რომ ეს არ ყოფილიყო და ლადო კოტეტიშვილმა ადრე დაინახა ეს ყველაფერი, ადრევე განჭვრიტა, სად ვიყავით, რა იყო მოსალოდნელი. აი საგიჟეთის ყოფა არის როგორც გულის შემძვრელად წარმოდგენილი და თან საინტერესო რა არის ეს საგიჟეთია, საგიჟეთის რეალობა, პაციენტების მდგომარეობა და თითოეული პაციენტის თავგადასავალი, ეს არის ცალკე ნოველა, ცალკე დრამატიზმით აღსავსე, რომელიც ერთმანეთს ებმის და ძალიან გამოკვეთილ ტრაგიკულ რეალობად წარმოდგება. სტილურად არის ძალიან საინტერესო. მეტყობა მაძიებელი კაცი იყო, განათლებული კაცი და მისთვის მნიშვნელოვანი არა მარტო ის, რას ხვება, როგორ ხვება. უკავშირდება გარკვეულად ვასილ ბარნოვის სკოლას, ეს მუსიკალობა ისმის სტრიქონებში, პოეტური სტრიქონებია, სიტყვის თამაშიც ეხერხება, სიტყვითაც სტილურადაც კი ძალიან საინტერესო და ამ ხრივაც დიდი სამკალი კრიტიკოსებისათვის და საინტერესო თემატური თვალსაზრისით, პრობლემატიკის თვალსაზრისით, ერთი სიტყვით ეს არის სრულფასოვანი პროზა თავისი დროისა და ჩვენი დღევანდელობის და დღესაც არანაკლები სიმძაფრით აღიქმება, დღესაც არანაკლებ საინტერესოა, ვიდრე თავის დროზე იქნებოდა და როგორც გითხარით, მარტო გარდასული ხანის ფურცლების აღდგენა კი არ გვინდა რომ ეს წიგნი იყოს სრულფასოვანი მონაწილე ჩვენი ლიტერატურული ცხოვრებისა, ჩვენი ლიტერატურული ყოფისა, რომელსაც არაერთხელ დაუბრუნდებიან ჩვენი კრიტიკოსები და დღეს გაბატონ სალომე კაპადაძეს მინდა ვთხოვო მოხსენებისათვის სიტყვა და მზად არის კიდევ რამდენიმე ჩვენი ცნობილი და აღიარებული ლიტერატორი. მოგესალმებით თქვენ. ყველას გქონიათ აღმოჩენის სიხარულის განცდა. რაღაცას რო დაკარგავ, მე რა მოაჩენის შემთხვევაში. ეს ჩემი მოხსენება არის ნამდვილად ის სიხარული, რომელიც მე მინდა დღეს მოხსენების სახით გაგიზიაროთ, მაგრამ
ცოტა მოგვიანებით მე ვაპირებ მიუბრუნდე ლადო კოტეტიშვილს უფრო ცლად, უფრო ღრმად, უფრო სამეცნიერო ოპუსებით და მინდა რომ ის იქცეს ჩვენი ლიტერატურის კუთვნილებად. ეხლა ნებავებად ჩაგიკითხოთ მოხსენებას ასე დავარქვი. ლადო კოტეტიშვილის სიცოცხლის სიკვდილის შემდეგ. შეუძლებელია განმარტო ბედი. ის მხოლოდ შეიძლება ჭვრეტით განიცადო. სიცოცხლის ფილოსოფოსთა შორის ერთ-ერთ ყველაზე სენსიტიური მოაზროვნის ორსლავ შპენგლერის ეს მაქსიმა აუცილებლად აღეკვიატება ლადო კოტეტიშვილის ბედის წერაზე საუბრისას. შემოქმედის ბიოგრაფია არ შეიძლება იყოს ლოგიკური, გამაღზიანებლად დავარცხნილ მოწესრიგებული. შემოქმედის ბიოგრაფია ადამიანურ ხილვათა ისტორია და იმ სასწაულთა რიგს მიეკუთვნება, რომელმაც რაღაცით უნდა გაგაოცოს. ლადო კოტეტიშვილის ბიოგრაფიულ ნარატივზე საუბრისას უჩვეულო თითქოს არაფერია. პრაქტიკოსი ექიმია, ნევროპათოლოგი. შუა საუკუნეების ქართული მედიცინის ფასი იცის. მედიცინის ისტორიის პოპულარიზაციასა და შენახვაზე ირჩება. უსწორო კარაბადის, წიგს სააქიმოს და იადგარ დაუცს გაუცოცხლებს საქართველოს. უჩვეულოდ უფრო ის მოჩანს, რომ იგი გვიანობამდე იკეტება თავის ოჯახში და ოჯახის წევრებმა ეჭვად იციან რატო. უცნაური ის არის, რომ მისი ლიტერატურული გატაცების ამბავი მხოლოდ 2012 წელს გამოჟონავს საქვეყნო და 1940 წელს გარდაცვლილი შემოქმედის მოთხრობები ლიტერატურულ პალიტრაში იბეჭდება. ჟურნალის რედაქტორი ზაალ ჩხეიძე გაუცებას ვერ მალავს. უნდა მოუყვე, როგორ ჩამევარდა პირველად ხელში მისი ტექსტები. პირველად როგორ დავიბენი და არ დავუჯერე საკუთარ თვალებს და შემდგომ დასძენს. ცოტას თუ გამოუვა ხელიდან ეგრე მითოსული, ზღაპრული და თან დამადამბლავებელი ტექსტები. ამ გაუცებას ვერც მე დავმალავ. ნახევარ საუკუნეზე მეტხანს გარდაცვლილი მწერლის მტვერმიღრილ ტექსტებში ქართული მოდერნიზმის ისტორიის არაბესკები ილანდება და იგი უფრო ამკრივებს, ამთლიანებს ქართული ესთეტიკის დუღებში გამოტარებულ ამ უწყოტომელ იზმს. ვალე დაისელის იგივე ივანე ბაბუაძის სომნაბულისტური ტექსტების შემდგომ ლადო კოტეტიშვილი არის ჩემი მორიგი განცვიფრება. მოსალოდნელი მოულოდნელობა, რადგან ქართულ სამწერლობო ნიჭზე საუბრის საბაბი ჩვენს ქვეყანაში არასოდეს გამოილევა. ლადო კოტეტიშვილის ნიჭი კი მრავალგზის უნდა ვახსენოთ. ის არის ნიჭიერი ექიმი, ნიჭიერი მკვლევარი მედიცინის ისტორიისა, ფლობს რუსულ და ფრანგულ ენებს, არის ნიჭიერი მწერალი და მხატვარი. მარტო ვაჟა-ფშაველას პორტრეტული ქანდაკება რადგეს, რომელიც ლიტერატურის მუზეუმში ინახება. როდესაც გარდაცვლილი ვაჟა-ფშაველა, როგორც ტიციანი იტყოდა, თისა და მწერლობის გუმბერაზი ქაშვეთის ეკლესიაში ესვენა, ლადო კოტეტიშვილმა მეგობრებთან ერთად ღამე გაუთენა მას. ჩანახატიც მაშინ გააკეთა და სახლში მისულმა ვაჟა-ფშაველას ბიუსტი გამოაქანდაკა. ეს პირქუში, დუმარე, ვაჟკაცური იერის კაცი თავის უზარმაზარ მკერდში საოცრად ჩვილგულს ატარებს. ავადმყოფებს სახლში იღებს და უკიდურესად გაჯერებულებს სამკურნალო რეცეპტორთან ერთად ხშირად წამლის ფულსაც აძლევს. თავის მოსაზრება აქვს შვილების აღზრდაზე. მომხრე საოჯახო აღზრდის და თვლის, რომ სკოლები ბავშვების სულს ამახინჯებენ. მას უსათუოდ საბჭოთა სკოლები ექნებოდა მხედველობაში. რეპრესიებმა მის თვალწინ ჩაიარა. მისთვის მიუღებელი აღმოჩნდა დროსთან გარიგება. კომუნისტური პარტიის წევრებს სახლში არ უშვებს, გრძალავს სახლში რუსულად და განსაკუთრებით შერეულად რუსულ-ქართულად საუბარს. სახლში ულამაზესი თანამეცხედრე ნინო ყავს. მაყაშვილების სახელოვანი გვარის. მკვიდრი ბიძაშვილი მარო მაყაშვილისა კოჯორთან რომ დალია სული ბოლშევიკებთან ბრძოლაში. აი ამიტომაც იკეტება გვიანობამდე თავის კაბინეტში. წითელი დროშების ელვარებამ რომ ბევრს დაახუჭინა თვალები. ბევრს გაუხეთქა გული ამ საზარავმა სანახაობამ. ამიტომაც უნდა თავის სახლში მაინც არ ენახა საიდანღაც მოსული შავი ხალხი, შეკრული შუბლითა და სისხლიანი თვალებით. განიცდის მის მშობლიურ თბილისს, ლავასავით რომ მოედო ეს შავი მასა. ვახუშტი კოტეტიშვილი აღნიშნავს, დედისგან მოსდგამდა ციჯიუტე კოტეტიშვილებსო, მაგრამ არა ადამიანურ ურთიერთობებში, არამედ ისეთ საკითხებში, რაც სინდის ნაოს, კაცურს ნეულობას, სოფხედელობრივ წამს და სულიერ სიმაღლეებს ეხებოდაო. აქ მათი მომდრეკი და მომთოკავი ძალა არ არსებობდაო. პიტალო კლდეები იყვნენ, ირკუშნი და ხშირად ხორკლიანიო. ამ თვალსაზრისით ლადო ყველას აჭარბებდა. ეს დიდი კეთილი, გოლიათი, გადმომქუხარი
ქოჩრით, ჩოფურას სახითა და არწივისებური მზერით ძმის ვახტანგ კოტეტიშვილის დაპატიმრების შემდეგ მისი შვილებისთვის იყო პატრონი და მოამაგე. 1922 წელს ლადო კოტეტიშვილი თავისი სურვილით ხულოს რაიონში სოფელ ღორჯომის საექიმო პუნქტის გამგედ ინიშნება. ახალგაზრდა ენთუზიასტი მხოლოდ 27 წლისაა. ემოციით სავსე უბის წიგნებში ინიშნავს აჭარულს დაბეჭდილებებს. მეოხი ხდება არა მხოლოდ ცნეულთა და დარდობილთა თავისი გულქართლობით და რაინდული ბუნებით არწმუნებს აჭარლებს, რომ თბილისი ფიქრობს მათზე. სიკეთეში შეუვალია. ღარიბ პაციენტებს აქაც რეცეპტს გამოუწერს და თავისი ფულით ნაყიდ წამალსაც გამოაყოლებს. უსწორო კარაბადინზე, წინგ სააქიმოსა და იადგარ დაუძე პეტერბურგის ხელნაწერთა საცავის ნესტიან გაყინულ სარდაფში გამაოგნებელი სიჯიუტით მუშაობს. გაცრეცილ ხელნაწერებს ჩაკირკიტებს. პეტერბურგიდან მეუღლეს ნინოს მოსწერენ, წაიყვანეთ, თორემ ამ კაცს მუშაობაში ამოხდება სულიო. ასეც მოხდა. 45 წლისა გარდაიცვალა. 1940 წლის სუსხიან თებერვალს. სწორედ იმ დროს, როცა 70 წლით მის თვალწინ დააძინეს ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობა. ესეც მისი ბედისწერიდანაა, მაგრამ საცნაური იმის გასაგებად, თუ რატომ იკეტებოდა ლადო კოტეტიშვილი გვიანობამდე თავის კაბინეტში. ახლა ის გვიამბობს მასზე, წიგნად რომ შეუკრავთ მის ქალიშვილს, ნანა კოტეტიშვილსა და შვილიშვილს ნათია ხორნაულს. მის რედაქტორებთან, ზალ ჩეიძესთან, გიგი ხორნაულთან და მანანა ჯანელიძესთან ერთად. ახლა ცხადწრეთ ცხადია, რომ მისი სახით ქართული მწერლობის ისტორიის კიდევ ერთი საინტერესო ფურცელი უნდა შეივსოს. შავთეთრი ფოტო, საოცრად მეტყველი, ფიქრიანი, თუმცა როგორც ვახუშტი კოტეტიშვილი მოიგონეს უკომპრომისო მზერი. წიგნის შემდეგი ფურცელი, მეგობრისადმი გაგზავნილი წერილის ხელნაწერი. მე ვცდილობ მხოლოდ ვიყო ადამიანის სრულქმნილი. როგორც მიქელანჯელოს ქანდაკება, რომელიც მაღალი კლდიდა რომ დააგორეს, ძირამდე ისე ჩაგორდა, რომ არამც თუ არ გაჭდა. ერთი ნაკვთიც არ შეშლია. რატომ? იმიტომ რომ სწორედ იყო გაკეთებული. ადამიანიც ისე სწორედ უნდა იყოს აშენებული, რომ რანაირ პირობებშიც არ უნდა იბრუნოს, არც ერთი ნაკვთი გონებისა და ზნეობისა არ უნდა დაკარგოს არსად, არ უნდა გაიბზაროს. ეს წერილი ფაქტობრივად გასაღებია, რომელიც უნდა მოარგო მის ყველა მოთხრობას. საძირკველია, საიდანაც უნდა გახსნა მისი მთავარი სათქმელი და ესთეტიკის მახასიათებლების, რომელიც, რა თქმა უნდა, იმ ეპოქის სულს ატარებს. ეს სული ინდივიდუალურობასთან ერთად წილნაყარია იმ პერიოდის ესთეტიკასთან და იმ მახასიათებლებთან, რომელიც აერთიანებდა ზოგადად იმ ეპოქის წერლობას. მე-20 საუკუნის გარიჟრაზე ქართული წერლობა შინაგანი აუცილებლობით მივიდა მოდერნისტული პოეტური კულტურის ათვისებამდე, რომელმაც ფაქტობრივად თავდაყირა დააყენა აქამდე არსებული ლიტერატურული სტერეოტიპები და პოეზიის პარდაზე დაიწყო ნამდვილი კერძთა მსხვერპლობა. იმ პერიოდში არსებული ლიტერატურული სტერეოტიპების რეკონსტრუქციის სურვილი გამოავლენეს არა მარტო ცალკეულმა ავტორებმა, არამედ ლიტერატურულმა დაჯგუფებებმა, რომლებმაც თეორიულად იმსჯერეს ამ განახლების აუცილებლობაზე და მზამფორმულების მანიფესტების სახით შეთავაზეს საზოგადოებას თავისი პოსტულატები. თეორიული განაზრებების პარალელურად იქმნება რომანის, ლირიკის და დრამის შედევრები. ასახვის ცენტრი გადაინაცვლებს გარედან შიგნით, მაკროკოსმოსიდან მიკროკოსმოსში. განსაკუთრებული დატვირთვა შეიძინა პიროვნების პრობლემამ, რომელიც მოდერნისტების აზრით ორ განზომილებას შორის არის მოქცეული. მათ ადამიანის ყოფა დააკავშირეს კოსმიურ სტიქიასთან, რაც ლიტერატურულ გმირებს ანიჭებდა რაღაც ამაღლებულს, მაგრამ ამავდროულად ფერქვეშ ასრიდა რეალიზმის ნიადაგს. მოდერნისტებმა სამყაროს ესთეტიზებასთან ერთად ესთეტიზების ტენდენციას გამოამშრალეს, განსაკუთრებული ფუნქცია მიანიჭეს მითს. მითის მეშვეობით ისინი ეხმიანებოდნენ იმ წარსულის გმირებს, რომელთაც მათთვის განსაკუთრებული ესთეტიკური და იდეური მნიშვნელობა ჰქონდა. ლადო კოტეტიშვილი თავისი მხატვრული ხელწერით ამ ეპოქის შვილია. ეპოქის, როდესაც მითი და სიმბოლო სრულად განსხვავებული ცნებების აღნიშვნელად იქცა. მითი გახდა ერთ-ერთი ცენტრალური ცნება მწერლობაში და მისდამი დამოკიდებულება ხდება აპოლოგეტური, განიხილება როგორც მარადმწოცხალის საწყისი. ფრიდრიხ ницშესა და ბერგსონის, ფროიდის მიერ საფუძვლოდ ჩაყრილი დამოკიდებულება მითისადმი ქართულმა მწერლობამ ისე შეისრულდა, როგორც გვალვისაგან დამზრალმა მიწამ წყალი.
და ეს არ იყო მხოლოდ მოდერნიზმისაგან მონაბერი მოდური ტენდენცია. ეს იყო აუცილებლობა, რათა 37 წლის მოლოდინით და შემდგომ მისგან დადაღულ მწერლობას მითის საფარქვეშ მაინც შეენარჩუნებინა სათქმელი. ლადო კოტეტიშვილის მოთხრობები ორმაგი შიფრის ქვეშ განისვენებენ. ერთი ლიტერატურული, მეორე კი პოლიტიკური. რატომ არ იბეჭდება და რატომ პასიურობს ეს ნიჭიერი კაცი იმ პერიოდისათვის, ისე ვახუშტი კოტეტიშვილის მიერ თქმული მისი უკომპრომისობის ამბავი გაგვახსენდება. ის როგორც ჩანს ერთდროულად ვეღარ ახერხებს სოციალიზმის კონიუნქტურული ვერსიების შექმნასა და ერთ ზარსა და 10,000 იმედზე წერას. ვერ ათავსებს ერთ წიგნში იბერიის და საბჭოთა სამშობლოს სიყვარულს. მისი სიმაგრე ეშვის, სკელტანიანი მუხის, 1000-ჯერ ნაწყვეტი ფოლადის. ვახუშტი კოტეტიშვილმა მოკლედ ასე გამოხატა, უკომპრომისო. ხოლო რას ნიშნავდა ეს 30-იან წლებში ყველას კარგად მოგვეხსენება. თუნდაც მიხეილ ჯავახიშვილის მაგალითზე. იდეოლოგიურ ორსახოვნებას ლადო კოტეტიშვილმა ლიტერატურულ პარლაზე დუმილი არჩია. თავისი მოთხრობებით დაუკა და საიდუმლოდ დატოვა მისი ხანგრძლივად განმარტოვების მიზეზი. და ეს არ არის შიში, რომელსაც დიდი თვალები აქვს. ესეც თავისებური პროტესტი, იმ წმენით, რომ არაფერი დარჩება ამ ქვეყნად დაფარული. ლადო კოტეტიშვილის კეთროვანთა ზღაპრების მითოლოგიურ შეფერილობას საფუძველში არც ერთი ცნობილი მითოლოგიური ნარატივი არ უდევს. ეს არის ახალი მითი იმ პერიოდისა, როცა ძველი საკრალური მითები ხანგრძლივი და არაერთგვაროვანი გზის გავლის შემდეგ თანამედროვე მითოპოლიტიკურ ნარატივად გვევლინებიან. როცა რაღაცას ერთგულებენ და რაღაცას კარგავენ, მაგრამ ინარჩუნებენ სულიერ საკრალურ საწყის. ვინაიდან უკვე გამოითქვა მოსაზრება ლადო კოტეტიშვილის კავშირზე მოდერნისტთან და რომელსაც მეც და ვეთანხმები, ამ საკითხზე მაინც მაია ჯალიაშვილის მოსაზრება მინდა მოვიხმო ცისფერყანწელებთან და მითთან მიმართებაში. ცისფერყანწელები დაეძებდნენ ისეთ სახეებს, რომლებიც იძლეოდნენ მარადისობის წინათგრძნობას. მათ აღარ აკმაყოფილებდა ძველი მითები და თქმულებები. მათ შექმნაში ხომ თვითონ არ მიუღიათ მონაწილეობა. ისინი კი შემოქმედებას მიელტვიან, თვითონ სუფთიყვნენ პოეტური ქვეყნიერების მხატვარნი თუ ამშენებდნენ. თანამედროვე პოეზია ხომ ნაკლებად იყენებდა წარმართულ და ქრისტიანულ სახეებს. ცისფერყანწელების მითი, რა თქმა უნდა, არ იყო მითი ტრადიციული გაგებით. ეს იყო მითი, რომელიც მათი პოეტური სამყაროს გამართლებად იქცა. ლადო კოტეტიშვილის კეთროვანთა ზღაპრები სწორედ ასეთ მითოლოგიურ კარგაზეა აგებული. მთავარი ჩანაფიქრი სწორედ ამაში დევს. ქვაზე ნაქანდაკებ ასოებივით გამძლეა ფიქრების შორეულზე. ასე იწყებს ავტორი თხრობას და პირველივე ფრაზაში მიგვანიშნებს ამ განზრახვაზე. თვითონ მიიღოს მონაწილეობა ახალი მითის შექმნაში, რომელიც მარადიულ სულიერ საკრალურ საწყისებზე უნდა იდგეს ქართული რეალობისათვის. გველიანდარის მოდგმისა და იბერიის სამეფოს ამბავში ქალდეას ქალაქების სევდაც იკვეთება და იმის შეხსენება, თუ როგორ დარაჯობდა ქართულობა თავის მიწას, რომ ეს წმინდა და წმინდა მოვალეობაა. ავტორის სიმბოლური ჩანაწერი იქ იხსნება, სადაც აუზის გარშემო შემუკრებულ ხალხზე საუბრობს. ჯადო აუზთან დაავადებული ადამიანები იყრიან თავს, კეთრმოდებული ხალხი, ათაშანგმოდებული ხალხი, კანგაფცვნილი ჩირქით სავსე მუცლებით და ტვინით, დამპალი ბრძილებით, ავზნეში გაბრაზებული სხეულების გრეხა, ირგული, მთელი ჰერეთიდან ამ აუზთან მოყავთ ყველა მანკიერი, დამპალი პირიდან ლოცვა იღვრება მოწითალო თუ მომწვანო წყალში. ამ ლოცვებით ამ წყალში გაბანილ ტანს მზეზე იწვავდნენ, ავამტყოფობას და კანს ერთად წვავდა ჰერეთის მზე. ჩირ გამოსვლილი სხეულები ხალისით იჭედებოდნენ, ახალი სისხლი და ახალი რწმენა ჯდებოდა, მოდინებულ სხეულში იკურნებოდა ხალხი და ბრუნდებოდა მადლიანი მზით და წყლით. აუზით, ჯადო აუზით, ყოველშუა ღამეს კეთრმოდებულ აუზში მთვარე ვარდებოდა, როგორც უკანასკნელი კეთროვანი. დაავადებული ადამიანების ხსნა ჰერეთის ჯადო აუზში განბანვასთან არის ასოცირებული. ამ აუზთან ასოცირდება ილას გააწყვეტილი ხალხის ხსნა. ეს აუზი ჰერეთშია. ვინა თქვა სულ პირველად სიტყვა ჰერეთი. სახელი როგორც სიტყვაში ჩავარდნილი მზე, მორკალური უთვალავ ფერებში, თერიას, მაიმახის და სახელგანთქმული გმირის ლადურის სასიყვარულის სამკუთხედიც კი კარგავს სიმძაფრეს იმ კონტექსტთან, რომელიც აქ იმალება და ის მხოლოდ სიუჟეტის შესაქმნელადაა საჭირო.
მიუხედავად იმისა, რომ მწერალი ამბობს, ქვეყანას წლები აბრუნებს, წლებს ქვეყანა და ორივე სიყვარული. ქვეყანა, დრო და სიყვარული უნაპიროა. 1929 წელს დაწერილ ამ მოთხრობაში საბჭოთა კეთრით დაავადებულ ადამიანთა ხსნაზეა საუბარი. სულიერი და ფიზიკური რეპრესიების ეპოქაში გმირის ძიებისა და ხსნის მითო ალეგორიული გააზრება ერთადერთი გზაა სათქმელის და სურვილის გამოხატვის. გრიგოლ რობაქიძის გავლენის მიუხედავად მხატვრული მეტყველებისათვის დამახასიათებელი ლაკონურობა, ფრაზის სისხარტე, სათქმელის ესე მკვეთრად მოჭრა, სახელდებითი წერილების გამოყენების ჩვევა, განსაკუთრებულად კტაცებს თვალს მისი სიტყვათქმნადობა და მხატვრულ გამომსახველობითი საშუალებები, რომელიც ამ გავლენის მიუხედავად მაინც ავტოროა. მიზანი აქაც დაუფარავია. მხატვრული სტილის ძიების სურვილი და კიდევ გამიჯნა სტანდარტულობისაგან, რომელიც იმქანად მართლაც ხდება პოლიტიკურად ოპოზიციაში მყოფ შემოქმედა ერთგვარი ნიღაბი, არასასურველი იდეოლოგიისაგან გამიჯნავი და დამცავიც. ენობრივ საფარქვეშ ამ განწყობის ამოკითხვა ძნელი არ არის. კეთროვანთა ზღაპრებში აშკარად იგრძნობა რობაქიძის სტილური ნიუანსების გავლენა, თუმცა მისი სურვილი, იდეა, ხასიათის შექმნას ენისადმი ინდივიდუალური დამოკიდებულება განცდას დაუძებნოს შესაძლებელი სიტყვა, მაგრამ ეს სიტყვა იმავდროულად ქვეყნების არსით დატვირთოს აშკარაა. მოვიყვან რამდენიმე მაგალითს. იყო ჰერეთის ასურის სურაია, ქალი პინანდარის ღერორძიანი, წელი ნორჩი კვიპაროზის, ხეული, გამოხედვა ჩარუხი, გაღიმება ლოტოსის, სითეთრე და სიმკვრივე ნედლი, გაბრწყნილი ნიგზის, ტუჩები მწიფელების სუნისა და ფერის, ტკბილი, ღვინონარევი მოქნილობა და თოლვა გაფრენილი ისრის, ბოლო დამძიმებული რომ იქრის ალბათ წინამე. იყო და არა იყო რა, იყო ჰერეთში ხალხის შვილი, სახელგანთქმული გმირი ლადო, ვინ შეეჯიბრებოდა ლადოს, მთელს ჰერეთში ურთხმელასავით მოქნილი სხეული, ბზით დამწვარი, სავსე სისხლით და ღონით, ჟინით, შვინდისფერი კუნთები უნდა მაწიოკებული, ავარდნილი კუთხიანი ტანი, გამოხედვა ნახტომი ცუპერხვის. წაწლობა, წაწლობის ხევსურთა სიყვარულის ტრადიციის, ღვთიურსარ სიყვარული ხორციელი გემებ მოჰკლავ მას, იცვოდ მხოლოდ. ქართული კუთხური ტრადიციებიდან ერთ-ერთი ყველაზე უცნაური და ამოუცნობი ფენომენის სიმბოლიზაციაც იმ საკრალულთა რიგს მიეკუთვნება, რომელსაც ლადო კოტეტიშვილთან ერთმნიშვნელოვნად მისტიურთან ერთად ეროვნული, ნაციონალურის გამოღვიძების დატვირთვაც აქვს. წაწლობის ეროტიული სცენები, ცხელი კუნთების რხევა, წვა, ორმაგი ცეცხლი გარედან და შიგნიდან, მუხის ტოტებივით გაშლილ მკლავებზე ჩამოჰკიდა ათრთოლებული სხეული. აქვეა ვეფხვთან მებრძოლი გმირის მოტივიც, ბადურიც, ვეფხვთან ბრძოლის და გამარჯვების მისტიკური და ირაციონალური სცენებიც არის ამ მოთხრობაში. გავლენაზე საუბრისას უნდა აღინიშნოს, რომ ლადო კოტეტიშვილის მხატვრული სტილი ერთგვაროვანი არ გახლავთ. გავლენის ამპლიტუდა საკმაოდ მერყევია, რადგან მის მოთხრობაში გოჩმანა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა, ენობრივ გამომსახველობითი საშუალებები გრიგოლ რობაქიძის გავლენას ჩორდება. თუმცა პატარა ადამიანის ბედი ორი ეპოქის გზის გასაყერზე მდგომი თბილისი, მისი თამდევის ზევდით და ადამიანის სულიერი ტრანსფორმაციის თემა გამოუგნებელი ოსტატობით არის წარმოსახული. ეს ოსტატობა გამოუგნებელი მარტო იმ მოულოდნელობით არის ლადო კოტეტიშვილის, როგორც წერლის აღმოჩენას რომ ახლავს და თან მიუხედავად ამ პრობლემის გააქტიურების ისტორიისა ქართულ მწერლობაში, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ მიხეილ ჯავახიშვილს და უფრო ადრე მე ასე ვფიქრობ, ეგნატე ნინოშვილსაც უკავშირდება, ლადო კოტეტიშვილის გოჩმანა ამ ციკლის მოთხრობათა შორის ერთ-ერთ საუკეთესოდ შეიძლება ჩაითვალოს. მხატვრული აზროვნების კონცეპტუალურ-ფილოსოფიური იდეები, მხატვრული ოსტატობით, გმირის მოქმედების მნიშვნელობათა ამოხსნის შესაძლებლობით, რომელიც კარგად ჯდება მისი სიუჟეტის განვითარებაში. ამ ერთსიუჟეტიან მოთხრობაში მთავარი და ერთადერთი გმირი გოჩმანაა. მისი პორტრეტის ხატვისას ლადო კოტეტიშვილი მწერალია, სანდო და ბუტყუარი. ამ პორტრეტით შეყავხარ პატარა ადამიანების სამყაროში, იმიტომ რომ გოჩმანა დაბალი ტანის იყო, ელამი.
მარცხენა თვალის ცხვირზე ჰქონდა დაკრული, მარჯვენა კისრულიდან მოძრაობდა კანკალება, სახე ჰქონდა გაჭაჭული, ცხვირი ჯერ კატეხილი, მერე სახეზე დაჭყლეტილი, ულვაშები მარტო ტუჩის კუთხეებთან ისის თითოეულა ღერი. თუ ვინმე შეეკითხებოდა, ხარ გოჩმან, რა საიბ, როგორ ახარ, მაშინ იმისი სახე ხელახლა წელი ხდებოდა. გოჩმანა ყოველთვის სიცილის და მასხარაობის საგანია. მასაც დედა ახსოვს, არც მამა, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს იგი ღვთისგან და ერისგან დაკისრებული მოვალეობის შესრულებას იწყებს. არც მეტი, არც ნაკლები. სიონის ეკლესიის მნათე ხდება. წირვის შემდეგ ეკლესიის ტალახისგან გაწმენდის მისი კულტურფელი სურვილი ღვთისგან ყურადღებას იმსახურებს და წახალისებულია. ამ დღეიდან იწყება გოჩმანას ტრანსფორმაციის პროცესი. ამ გარდაქმნის თხრობა პერსონაჟის ფსიქოემოციური ყოფისა და ისტორიული გარემოს გათვალისწინებით მიმდინარეობს, რადგან ამის გარეშე გოჩმანას მისია ვერ გამოიკვეთება. მიუხედავად პატარა ადამიანის პრობლემასთან სიახლოვისა, ლადო კოტეტიშვილის ჩანაფიქრი განსხვავებით მიხეილ ჯავახიშვილისა აქ უფრო სხვა. მან იმ ეპოქის სული უნდა აგრძნობინოს მკითხველს. 1922 წლიდან ადამიანთა ცნობიერებიდან სიონის ზარის მნიშვნელობის გამოდევნა და წალეკვა რომ დაიწყო. ეს სახიფათო ტენდენცია გოჩმანამ ერთ-ერთმა პირველმა იგრძნო სიონის ტაძართან, როცა ეკლესია მაგრად დაკეტილი და დაცარიებული გახდა ერთ მშვენიერ დღეს. ხომ გინახავთ ძველი თბილისი? უღრან ხევებში გადაჭეხილი 10,000 ბებერი დედაკაცებით არის ჩამოკიდებული, დაბერებული და ხავსმოდებული სახლები, გამოწელილი ქუჩები ბრმაგველივით არის დახლაკნული სახლებს შუა. აქ ამ თბილისში ამ ბაითებით დასნეულებულ, მეტისმეტი სიბერით აკანკალებულ სახლებს შუა მედგრად არის ავარდნილი ძველი სიონი, იმისი გონიერი და მაღალი ჩრდილი თითქოს შუამდე სწრდება მთელ თბილისს. სიპიკერლების სიმტკიცე და სიმკვრივე ჩაკერული 1000 საუკუნეთა ქროლვებით. ღმერთით როდესმე დადიოდა და დადიოდა ქვეყანაზე, ალბათ ღმერთსა და ხალხს შორის ისეთივე განსხვავება იყო, როგორც ამ სახლებსა და სიონს შორის. ამ განსხვავების გადა სასწაულიც იყო. ალბათ სახლები რომ ძველდებიან, უსათუოდ ინგრევიან. სიონი კი რამდენი ძველდება, იმდენი მტკიცდება და მაგდება, მაგრამ ყველაზე ძლიერი და ბუმბერაზი ისევ სიონის ზარის გოგონია. ყოველ დილით მიწარო მინძრევა, სახლები რომ ზრიალებენ, შიშით და სიყვარულით, ყველა მიცის, რომ ეს სიონის ზარია. ეს არის ამონალიდი მოთხრობიდან გოჩმან. გოჩმანას მაცხოვარი ესიზმრება. თანდათან მაღლდება ის იმ საქმისთვის, რომელიც ბედისწერამ და მწერალმა დააკისრა. იგი სიონის მნათე ხდება და როცა პირველად გამოხედავს თბილისს იმ სიმაღლიდან, სიონის ზარის რეკვით ამაღლებული და ღირსება გამოღვაწებული, თავის თავს უთხრება: დავრეკე მაშ, დავრეკე. სიონის ზარის სიმბოლოა საქართველოს ისტორიის, მისი ეროვნული იდენტობისა და გამძლეობის. და როცა თბილისი აბრუნდა, ყველაფერი სუსტი, ბებერი და უნიათო დაიმსხრა ამ ბრუნვაში. წითელი დროშების ელოარებამ ბევრს დაახუჭინა თვალები, ბევრს გაუხეთქა გული ამ საზარელმა სანახაობამ. საიდანღაც მოვიდა შავი ხალხი, შეკრული შუბლი, ცისფლიანი თვალები და ქვეყანას რისხვით დაემუქრა. სრულიად ნათელია მწერლის სათქმელი. ამ გაუთავებელ ბრუნვაში ძველი თბილისი შუაზე გადაწყდა. ახალგაზრდა ტოტებმა იწყეს გამხმარი ფოთლების ანიავება. ეს ანიავება ჩვენ 10 წლის წინ ნახეთ პრინციპში. ძველი ამ დროს მოჭრილ მოხასავით იდგა ცივი და შიშველი. ახალი თბილისი ივსებოდა ქარხნებით, ჩუქით, ახალი ხალხით, შრომა, როგორც ზეიმი, დასვენება კლუბებში კიდევ ზეიმი, კინო, რადიო, სიმღერები, დაკვრითი ტემპები, სოციალისტური შეჯიბრი, გაუთავებელი ინდუსტრიალიზაცია, კიდევ ტემპები, გაგიჟება შრომით და შრომაში მებრძოლი უღმერთოები. აი, ამ აბზაცამდე თითქოს არაფერი გაქვს საწინააღმდეგო, მაგრამ მებრძოლი უღმერთოები აქ ღმერთებს ყოველდღე ასამართლებენ, ეს უკვე მისი მთავარი სათქმელია. ლადო კოტეტიშვილის ამ მოთხრობას აჩდელივი დადგომია ძველი თბილისის სევდა, სადაც მებრძოლ უღმერთოებს მოყოლილი დროის ტრაგიზმი და გაურება გოჩმანას ისტორიაშია გაშლილი. სოციალიზმისკენ გაჩენებული ცხოვრება. ფარავს ძველი თაობის დარდებს დიდ ცოდვებით დატვირთულ ახალ თაობაზე, გაუთავებელ წუწუნს ცოდვების მიტევებაზე. მწერლის მიერ აქტუალური სინამდვილე ერთის მხრივ ახალი ცხოვრება, ახალგაზრდა ხალხით, ახალი ხერხებით, შრომით, ინდუსტრიით.
და ამას არ უარყოფს, რაც ძალიან მომწონს სიმართლე გითხრათ. მეორის მხრივ ძველი თაობა, ლოცვით, ბევრი ლოცვა და სინანული. ახლის მხარეზე 10,000 საწარმო იარაღი, ძვლის მხარეს კი 1 ზარი და 10,000 იმედი. სიონის ზარის ხმა თანდათან აბრაზებს სოციალისტური შრომით გადაღლილ ხალხს, ის ზედმეტი ხდება. ზარის ხმა კი არა, ზარის ლითონით ჭირდებოდა მძიმე ინდუსტრიალიზაციისთვის. მალე სიონთან იჩფიანი და წერაქვიანი ხალხი გამოჩნდება. მოთხრობაში ზარის ჩამოხსნის სცენაში თევზ მტკიცებულებები იმ განაჩენისთვის, რომელიც ამ ეპოქას გამოუტანა ისტორიამ. ციტირე: ხალხმა უბრალოდ შეამტვრია კარები და ხმაური დაცვით და სამრეკლოს კიბეებზე. გაცეცხლებული გოჩმანა, რომელიც ექსტაზით რეკავს ზარს, არანებებს მას გავეშებულ ბრბოს, არ ცხრება და გაიძახის. უნდა დავრეკო, მას ზარი ჩვენია, მას ზარი ღმერთისაა, მას ღმერთი ჩვენია, მას. სამრეკლოდან გადმოაგდებენ. შემდეგ ბევრი უარეს გარშემო, ბევრი სინჯეს, მაგრამ ვერც ერთი ხერხით ვერ მოახერხეს ზარის მოხსნა. შემდეგ ბევრი აღარ უფიქრიათ. ანგრიეს სამეფოს გვერდით, გადაჭრეს სვეტები და დომკრატები დაწეული ზარი პირდაპირ ქუჩაში გადმოაგდეს. სიონის ზარი არაჩვეულებრივი სიმძიმით რომ დაენარცხა მიწაზე, ისეთი ხმითი დაიკვნესა, რომ მიწაც კი იძრა რისხვით. 3 დღე და ღამე ეკდო ზარი გამოფაშულ სამრეკლოს ძირში. აუარებელი ხალხი ულიდა გარშემო ამ ზარს, რომელიც უზარმაზარი ნადირივით ეკდო მიწაზე. დამარცხებული და დამცირებული, მაგრამ ამ ზღვა ხალხში არავინ გოჩმანას მეც არ განიცდიდა ამ საქმის ტრაგედიას. ეს ეპიზოდი საგვანწო ამ მოთხრობისთვის. წერლის მიმართება ახალ დროსთან და მისი პიროვნული ტრაგიზმიც აქ იკვეთება. წმენის კრიზისმა ბევრი რამ განსაზღვრა ახალი დროების იდენტიფიკაციისთვის. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში სიცოცხლე მაინც დუღდა, ტემპები მაინც არ ნელდებოდა. სოციალიზმისკენ გაჭენებულ ცხოვრებას ვეღარ აშენებდა ჰალუცინაციები, სიცხე, თავბრუ. არც გოჩმანას სიგიჟე აწუხებდა ქვეყანის, მაგრამ აშკარა იყო, რომ ეს სიგიჟე და გაგიჟება ვერ იხსნიდა ძველ თბილისს სამუდამო დამონჯებისაგან, ძველი სიონის დიდი ზარის დამწყვრევის შემდეგ. ეს საფინალო აბზაცი საბოლოოდ კრავს და ამთლიანებს წერლის სადგმას. ძველი დროების და ძველი თბილისის თემით შემოდის ლადო კოტეტიშვილი თავის მოთხრობაში მიმხრალი ჩრდილები. ძველი ალბომების, დანგრეულ და გარდასულ დროებათა ფერშეცვლილი ხიბლით, ძველი და ახალი თბილისის კონტრასტული პეიზაჟები, სასუწარკვეთილი ირონიით, თბილისის სხეული ხარის ფაშვივით არის გათრეული და გამოთრეული 1000 ხერებში. სინდიყის მძივი დაგორებული და აფერადებული ორი მთის შუა, წელზე შემოწმული მტკვარი, ყარაჩოვლური ვერცხლის ქამარებით მძიმე, ღორიე, განიერი. დღეს თბილისში ისეთივე სასაცილოა, როგორც წითელ სასადილოში იოანე ნათლისმცემლის ფრესკა. ასეთია ლადო კოტეტიშვილის ბედი მდევრისგან განაწერი თბილისი. თბილისი კვდება თბილისში. დრო აგროვს და ანგრევს თბილისი ჩრდილებს. ასე უბრალოდ ზადად სასაცილოა უკანასკნელი ფურცლები ძველ ალბომში. ისევე სასაცილოა უკანასკნელი მზერა ვიწრო პოლორცების, ვიწრო ქუჩების და ელამჩრდილების ძველ თბილისში. ამის მიუხედავად წერალს აქვს უნაზესი განცდა ამ წარსულის. აქვს რწმენა, რომ რევოლუციური ქარტეხილებით დამდგარი გრევის განსაცდელსაც გადაიტანს დედაქალაქის უძველესი კოშკები. მან იცის, რომ მარადი უწრებულის მისტიკურ პროცესში ქვა და კირი ახლდებიან ამ დროს, ღონე ემატება ჩაკერულ ძარღვებსა და მუხლებში. და მიუხედავად ნიადაგის ძლიერი რყევისა, ძველი კოშკები როდიაპერებენ დანგრევას. ძველი კოშკები მისთვის სიმბოლოა ისტორიული წარსულის, რომლის ჩაჭრას ცდილობენ. ამ კვიდრი ნაციონალური ბალავრის მოშლის მცდელობას იგი კანონზომიერად უპირისპირებს თავის რწმენას და ისტორიულ გამოცდილებას. თბილისი უნდა გადაურჩეს დროებას, სადაც ძაღლებს ყეფა გადაავიწყდათ ისევე როგორც ახალ ხალხს ლოცვა. ამ მოთხრობაში ძველი თბილისის სახეა მეხუთე მიხაკა, რომელიც მისი ერთ-ერთი უკანასკნელი მოხიკანია, უკანასკნელი ჩრდილია. წერალი ოსტატურად ტვირთავს მისი რეალური ყოფის ასოციაციებს ფარული მნიშვნელობით და არ უშვებს შესაძლებლობას ძველი თბილისის მოტივიც ბოლშევიზმის არსის გამოსამზეურებლად გამოიყენოს. არ შეიძლება არ აღინიშნოს თბილისის პეიზაჟების და მისი არქაული სულის ლადო კოტეტიშვილისეული ფერწერა. სახლები ისე არიან ერთმანეთზე მიკრული, როგორც პატარა მტრედები ბუდეში.
წელში მოღუნულ ბოძებს გაჭირობით უჭირავთ გაზმორებული აირნები. ქუჩები ბებერი დედაკაცის თითებივით არიან მოკაკული. ფერადი ძაფის გორგლებივით დაგურავენ და დახტიან პატარა ბავშვები. დამწვარ კუნძებივით ცხედან მოხუცებული დედაკაცები. მწარედ დაძახებული ბაითი იყლაპებოდა ზომაზე მეტად გაღებულ სასაში, საიდანაც გაკბეჭილ მარჟაულო ვაშლივით ცვიოდა პირმომტვრეული სიტყვები. მიუხედავად სიძველისადმი პურიტანული ერთგულებისა, ლადო კოტეტიშვილი ინარჩუნებს პრაგმატიზმს კანონზომიერი ეპოქალური ცვლილებების მიმართ. მისი სულიერი ინტელექტუალური გამჭრიახობა აძლევს მას საშუალებას იყო ობიექტური, განათებული ქალაქის მიმართაც. ამ მოთხრობაში გაიოლოს მოძრაობის მარადებული იდეაც, მინორულად, მაგრამ მაინც. ამისი თქმა ისევე ძნელია, როგორც იმისა, თუ რომელიც ჯობია, ნარიყალას ურყევით კოშკები თუ იმათი ბუმბერაზი ჩრდილებით. მე კი მგონია, რომ ჩრდილები უფრო ძლიერები არიან, იმით მაინც, რომ ისინი მუდამ მოძრაობენ და მოძრაობა ხომ თავდებია ყოველგვარი სიძლიერის. სიძლიერე კი პირველი პირობაა სილამაზის. ლადო კოტეტიშვილის წიგნში თავისი ფსიქოლოგიური ნარატივით ადამიანური ყოფიების განაზრების უაღრესად შთამბეჭდავია მოთხრობა საგიჟეთში. როგორც ცნობილია, ფსიქოლოგიური ჟანრის ნოველების შემოტანა ქართულ წერილობაში შიო არაგუსპერის სახელს უკავშირდება, მოგვიანებით მას კვალში მიხეილ ჯავახიშვილი უდგება, მაგრამ ლადო კოტეტიშვილის ეს საკმაოდ ვრცელი მოთხრობა, რომელიც 1939 წელსაა დაწერილი, 29 წელსაა დაწერილი, მას ნამდვილად ეთყობა პირადი 29-ა? 27. 7 წერია? ნამდვილად ეთყობა მისი პირადი პროფესიული გამოცდილების კვალიც, რომელმაც მისცა საშუალება ავტორს ასეთი სიმძაფრით, ემოციურად გადმოეცა ადამიანური ყოფიერების სიღრმე, რომელიც საგიჟეთის მღელვარე, ზედმეტად მღელვარე მყუდროების მიღმა ივალებოდა. საგიჟეთი მისთვის საიდუმლო და საშიში ქვეყანაა, მაგრამ ნაწარმოების მთავარი გმირი მიდის იქრა და დაძლიოს ეს შიში და ჩაწვდეს იმ ადამიანების საიდუმლოს, რომლებიც კარგავენ გონების ლოგიკას და მხოლოდ გულის ლოგიკის ანაბრად რჩებიან. ადამიანები ხშირად ყვებიან თავიანთ ისტორიებს, მაგრამ როგორია მათი მონათხრობის ინტერპრეტაცია და კოდირება, გაანალიზება და მათში საგრესის განახვა. ზიადაძე მიდის იქრათა არ გამოიტანოს სწორხაზოვანი დასკვნები და შეიძინოს სულიერი გამოცდილება. ნახოს ვის ხელშია ადამიანების ბედი. გვრჩება შთაბეჭდილება, რომ ავტორს უკვე მძაფრი პროტესტის მოტივი არა მარტო ფსიქიატრიული საავადმყოფოების, არაპროფესიონალის, მათი არამიზნობრივად გამოყენების მიმართაც აქვს. ჩვენ ყველამ ვიცით, როგორ იყენებდა საბჭოთა ფსიქიატრია აღნიშნულ დაწესებულებებს, არასასურველი ადამიანების თავიდან მოსაცილებლად. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ მხოლოდ 1927 წელია შესაძლოა პირველი ჩანასახები უკვე არსებობს და გარდა ამისა, სიგიჟე, ჭლექი, მალარია პოსტულატებივით მიყვება ქართულ წერილობას. ზირან ზვიადაძის სახელს ამოფარებული ნაწარმოების მთავარი პერსონაჟი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში სულიერად დაავადებულთა ისტორიებს ისმის, რომლებიც კარგად გადმოგვცემენ ადამიანების დროში განფენილი ცხოვრების საზრის. მათი პერსონიფიცირებული ნარატივის შენიღბული გზავნილებია, მაგრამ მათ არავინ უსმენს. ამ მოთხრობის კითხვისას მაინც გრჩება შთაბეჭდილება, რომ ავტორის ჩანაფიქრი მხოლოდ მხატვრული არ არის. მაინც იგრძნობა, რომ იგი აზროვნებს როგორც ექიმი, რომლის მკურნალობის მეთოდები არ ჯდება იმდროინდელ სტერეოტიპებში. მკურნალობის მეთოდები, რომელიც უსამართლობაზე, ძალმომრეობასა და ზედაპირულობაზეა ორიენტირებული, მისთვის მიუღებელი და მტანჯველია. ნეტა ვიცოდე, რა ფორმის გიჟი იყო ის კაცი, რომელმაც პირველად მოიფიქრა სულით ავადმყოფი კაცის ასეთი დაუნდობელი და უღუნური წესები. რამდენიმე ადგილას მაინც იგრძნობა პროზაში სიმბოლისტებისთვის დამახასიათებელი მანერულობაც. რა ვიცოდი, რომ აკრძალული იყო ფიქრი იმაზე, რასაც არავინ ფიქრობს. ზირან ზვიადაძე ხშირად კითხულობს ამოუცნობის ქვეყნის მოქალაქეთა დღიურებს. ედგან აუცილებლად მოგაგონდება ტიციან ტაბიძის ადრეული პროზა, აი ნაწყვეტი დღიურიდან, სადაც მოთხრობის მთავარი გმირი ყვება ეჭვენობის ნიადაგზე, როგორ დააღჭო თავისი შეიძლება ითქვას ოპონენტი, მოწინააღმდეგე და რაღაც ძალიან დეტალური, ნატურალისტური სიმართლით აღწერს ამას ყველაფერს.
სიყვარული, ღალატი, მკვლელობა, სიგიჟე, ტკივილი უპირობოდ თანაარსებობენ ერთად. ქალები უბეგახსნელები იმიტომ დადიან, ვითომ გველი არ უზით უბეში, გჯერათ, მოიტყვეთ თავს. სიკვდილი თქვენზე ჭკვიანია, თქვენზე გაუმაწყავ. მოთხრობის სიუჟეტი ფაქტობრივად იმ დრამატული ისტორიებისგან შედგება, რომელსაც სული დაავადებულები ყვებიან და ეს ტრაგიზმი იკარგება პათოლოგიურ ანატომიური დასკვნების, კლინიკური სურათის, პათოლოგიური ანატომიის, დეპრესიული ფსიქოზის და სხვა სპეციფიკური ტერმინების მიღმა. ეს ადგილი ღმერთსაც კი დავიწყებია. ერთ-ერთი გმირი ყვირის. ღმერთო, შენ გარყვენი ადამიანი შენი სათნოები, შენი მოთმინები. მერე ვისასწავლიდი მოთმინებას, მონებს, რომლებსაც ისედაც ბევრი ჰქონდათ ეს რაღაც სულელური მოთმინება. მოთხრობაში გაშიშვლებულია არაცნობიერი, გაშიშვლებულია სიმართლე, ფსიქიატრიულ საავადმყოფოში პირველყოფილი ადამიანის გულწრფელობით ამბობენ იმას, რასაც ჭკვიანები მალავენ. ერთ-ერთი პაციენტი ზირანს ეუბნება, გეფიცები ზირან, აქ ყოფნა მირჩევნია იმ გაიძვერა თავაზიანობას, იმ მიწაზე ხოხვას, სახელისა და ფულისათვის, იმ ხელზე კოცნას მზაკრულად, მე მირჩევნია შეფურთხება, ლანძღვა, გინება და კივილი, უსაზღვრო კივილი, აი აქ, საგიჟეთში, ყველას გასაგონად, ჰეი თქვენ ჭკვიანებო, ყველანის ტყუით, თქვენ პროფესორებო, ექიმებო, ნასწავლო ხალხო, ყველანის ტყუით, მეცნიერების ყველა დარგი დიდი ხანია გამოყენებულია კუჭისთვის და ჯიბისთვის, არც ერთი თქვენი საქციელი არ არის გულწრფელი. ეს მოთხრობა ედუარდ მუნკის ცნობილ ნახატს კივილს მიაგავს, თუ კი შეიძლება მისი ფერწერაში ჩასხმა. ის უსათუოდ გამოხატავს იმ ხილების ას, რომელსაც ზირან სვიადაძე სულიერად დაავადებულებისგან ისმენს და იმ დასკვნებიდან მიდის, რომ სულით ავადმყოფობა, როგორც ავადმყოფობა არ არსებობს. არსებობს მხოლოდ ჭკუის, გრძნობების და მოქმედების სხვადასხვა შესაძლებლობა. ეს დასკვნა მხოლოდ მხატვრული ტექსტისთვის განკუთვნილი სიმართლე არ არის. ამაზე ლადო კოტეტიშვილი რომ დაცლოდა აუცილებლად იფიქრებდა, როგორც პროფესიონალი, ახალი აზროვნების ექიმი, ჰუმანური, კაცმოყვარე, რომლისთვისაც სარდინგას ტიპის პროფესორები იმ რეალობის კეთრი იყო, რომელსაც თავის დროზე დაუმალა მისი შესანიშნავი მხატვრული ტექსტები. მაგრამ არ არსებობს დაფარული, რომ არ გამოჩნდეს. და არც რამ საიდუმლო, რომ არ გამშვამდეს. ლადო კოტეტიშვილის კუთვნილი ადგილი უნდა მოინიშნოს ქართული წერლობის ისტორიაში. მოინიშნა და ეგ არის. აღარ ვჭირდება თქვა რომ უნდა მოინიშნოს. მონიშნულია არა მარტო საფუძვლიანი ანალიზი წარმოადგინა ალბათონმა სალომემ და ამ წიგნის მნიშვნელობა გვიჩვენა, არამედ პორტრეტული შტრიხების გამოხატა ლადო კოტეტიშვილისა პიროვნების, რომელიც არის პერსონაჟი ვახუშტი კოტეტიშვილის ავტობიოგრაფიული რომანისა ჩემი წუთი სოფელი. და ცალკე შეიძლება კალბატონო სალომე ცალკე შეიძლება ლადო კოტეტიშვილზე მის ბიოგრაფიის კაცზე მხატვრულ დოკუმენტური წიგნი დაიწეროს. ახლა მინდა ვთხოვო სოხუმური ქართული κρიტიკის სოხუმური ფრთის კიდევ ერთ წარმომადგენელს კალბატონ მარინა ყურავას. ქრესტომატიური ტექსტები რო არის, მაგას ალბათ უკვე მივხვდით და ისეთი ტექსტებია, სკოლაში რომ უნდა ისწავლებოდეს და სტუდენტები უნდა სწავლობდნენ და ლიტერატურათმცოდნეებმა უნდა იმუშაონ ამ ტექსტებზე და სრულიად აშკარა რომ კოტეტიშვილების დინასტია გვყავს, რომელიც ქართული კულტურა და ქართული სახელმწიფო ვალში ამგვარის წინაშე ნამდვილად და მე ეიფორიაში ვიყავი და ამიტომ ჩემი წერილი არის უფრო ემოციებზე დამყარებული, იმიტომ რომ მე ვერ წარმომედგინა რომ ერთი კვირის განმავლობაში შეიძლებოდა ისეთი მოხსენების დაწერა, როგორც სალომემ დაწერა. ამიტომ უფრო საკითხის დასმა, ვიდრე ხმაკვლევა. ეს არის წერალი, რომლის თითეული პერსონაჟი, სიუჟეტური ხაზი, კომპოზიცია, ყველაფერი ძალიან ღრმა ანალიზით ხოვს და მართლა ბედნიერი ვარ და ძალიან ნიჭიერი და ალბათ ღმერთი ერთ რაღაცას რო გაძლევს მეორეს გართმევს. აი ერი რომელიც ასეთი ნიჭიერია ალბათ არ შეიძლება ორგანიზებული იყოს. აი ამით დავემშვიდეთ ახლა. და ვისაც არ წაგიკითხავთ, ახლა საოცარი ბედნიერება გელოდებათ ხალხმა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ქართული მოდერნიზმის ნაკლოვანობაზე სულ ვლაპარაკობთ და თუ რამე ნაკლი ქონდა ალბათ
ლადო კოტეტიშვილი შეახსებს მას და ამას ვამბობ 4 ნაწარმოები მაქვს მისი წაკითხული და რომანები ჯერ კიდე არ არის გამოცემული. აუცილებლად უნდა ვთქვა ამ გამოცემაზეც. ძალიან სერიოზული, კულტურული გამოცემაა, როდესაც ახალი სახელი შემოყავს ლიტერატურაში. ზუსტად ასეთი წერილები უნდა დაუხტო და ბიოგრაფია და ამ წიგნის გამომცემლებს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა და ეხლა წაგიკითხავთ, რომ აი ბევრი არ ვილაპარაკო და დრო არ წავიღო უბრალოდ. სალომეს ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, იმიტომ რომ აი მართლა ძალიან კაი მოხსენება იყო. ხო რა ვიცი. პირველი ორი მოთხრობა გოჩმანა და მინდარი ჩრდილები პატარა ადამიანია. მოდერნიზმში ამგვარი პერსონაჟი უკავშირდება აქცენტის გადატანას ყოფიდან ადამიანზე. ბახტინის სიტყვებია ეს. ადამიანის როგორც სამყაროს უმთავრესი საშენი მასალის გაიაფება. პიროვნების როგორც საზოგადოებრივი პროგრესის პირველ მიზეზის სრულმა დევალვაციამ გამოიწვია ის, რომ მე-19-20 საუკუნეების მიჯნაზე უბრალო, არაფრით გამორჩეული პატარა ადამიანი სამყაროსთან მისი ტრაგიკული დამოკიდებულების პრობლემა აქტუალური გახდა მწერლობაში. ამგვარ პერსონაჟს ხვდებით დავით ყდიაშვილის შერისხვაში, მსხვერპლში, უბედურში, შიوارების პირელისა და ჭოლალომთათილის ნოველებსა და მინიატურებში, მიხეილ ჯავახიშვილის ჩანჩურაში, მეჩექმე გაბოში, შემოდგომის ღამეში, კურკას ქოთლში, კონსტანტინე გამსახურდიას მოთხრობებში, დიდი იოსები, ქოსაკახუს, არები გრიგალს. ამ ჩამონათვალს უნდა მიემატოს ლადო კოტეტიშვილის ორი განსაკუთრებული პერსონაჟი დღეიდან, გოჩმანა და მიხაკა. გოჩმანა 1920 წელს არის დაწერილი და რეალისტური ტენდენციებით, თხრობის ტრადიციული მანერით გამოირჩევა. აქ ტექსტი და ქვეტექსტი ემთხვევა ერთმანეთს. სიუჟეტური ხაზით უწყვეტია, მაგრამ შეფარულად არის ფრილებული საბჭოთა დრო. 60 წლის უწარსულო, უოჯახო, უისტორიო ადამიანის ცხოვრების მაგალითზე გვიყვება მწერალი დაუნდობელ სინამდვილეზე, კომუნისტების ეკლესიასთან, რწმენასთან, განსხვავებულ აზრთან ბრძოლის ისტორიაზე. აქ გამოჩნდება პირველად ლადო კოტეტიშვილი როგორც ურბანისტი, ავტორი, თბილისური ხედების, ყოფის, სულიერების მოთაყვანე, სასაცილო გარეგნობის მოხუც, რომელიც გამუდმებით ისწორებს ცხვირსა და თოკებით დამაგრებულ შარვალს, დასინის და მასხარად იგდებს მთელი ქალაქი. ქუჩის ბიჭებიდან დაწყებული, ყოფუა სარდაფის მოქეიფეები დასრულებული. ლადო კოტეტიშვილი პერსონაჟის ხატვისას თითქმის ყველგან განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს გარეგნულ თუ ფსიქოლოგიურ დეტალზე და მას არაერთხელ იმეორებს. ყველა რაღაცით ასათმებს გოჩმანას, მაგრამ ფულს კი არავინ აძლევს. პირველად სიონის ტაძრის გამოგვისათვის გადაუყადეს ერთი აბაზი. ნათე ზაქარიას გარდაცვალების შემდეგ, რომელიც ადრე ჭონი იყო და ბოლო გზაზე უკანასკნელმა მეჭონეებმა გააცილეს, გოჩმანა იკავებს მის ადგილს. ნათეთ ქცეული გოჩმანა სიონის სამრეკლოში ცხოვრობს 6 წელი. მერე კომუნისტებმა სიონის ზარები, მათ შორის დიდი ზარი ჩამოაგდეს და გოჩმანა ისევ უფუნქციო, უსახკარო, მსხემი გახდა, თუმცა უწარსულო აღარ იყო. 9 წლის მერე დაბრუნდა ისევ ყოფუა სარდაფში პურის ათხოვნელად. წინა თუ მარტო დუდუკები კვესოდნენ, ეხლა მე დუდუკეების აკმესებულან. მოქეიფეები სიონის მთავარ ზარს ქელებს უხდიან, მხოლოდ უბრალო ადამიანები დარგებენ მისი გაქრობის გამო. გოჩმანა ჯერ დამონჯდება, მერე გაგიჟდება და ქალაქისათვის ახალ გასართობად იქცევა. ციტატა: არც გოჩმანას სიგიჟე აწუხებდა ქვეყანას, აშკარად ჩანდა, რომ ეს გაგიჟება ვეღარ იხსნიდა ძველ თბილის საუდამო დამონჯებისაგან ძველი სიონის დიდი ზარის დამსხვრევის შემდეგ. მიმხრალი ჩრდილები ერთი წლით ადრე, 1929 წელს არის დაწერილი. მიხაკა პატიოსანი, გამრჯე ხელოსანია, წარსულიც აქვს, ოჯახიც და კარგი სახელით. მისი პაპა და მამაც ხელოსნები იყვნენ. მიხაკა ყველას უყვარს, კარგი მოქეიფეა, კარგი მსმელი. ვერავინ ატყობს თვალია თუ ფხიზელი, არ ზედმეტსახელი აქვს. მთელი დღე შრომობენ თბილისელი ხელოსნები ბაზარში. მერე სადუგაათეს იძენენ ოჯახისათვის და სამი კოტნოში მიდიან გასართობად. პირაობით განსაკუთრებით ერთობიან. დამყვრელი დუდუკს კოცნი და დუდუკი სმენას, სმენა დაბერებულ გულს. მაგრამ ხელოსანთა სიმყუდროვე ჯერ რუსი გოროდოვოი, ნიკოლაის ტახტიდან გაგრძელების შემდეგ კი მილიციონერი არღვევს. რევოლუცია ჯერ გადასახადს ითხოვს ხელოსნებისაგან, შემდეგ კი მათაც უფუნქციოდ ტოვებს. მიხაკას 3 ვაჟი და ცოლი გარდაეცვლება. ერთადერთი ქალიშვილი უთხოვდება და გალოთებული, მიტოვებული, ბოგანოდავის ხრემი მარტოდ კვდება. მამა გორიოსავი.
მასთან ერთად გვხვდება ძველი თბილისის ბოჰემა, პატიოსანი შრომა და ხელოსნობის დიდი ტრადიცია. არამთავარი პერსონაჟებიდან ყურადღებას იქცევს 4 ენაზე მოლაპარაკე ყრუხო, რომელიც თავისი ტყუილმარცვლით, ჭორითა და ნაღდი ამბებით ართობს ბაზრის ამქარს. ურბანული სურათები აქაც განუმეორებელ შტაბეშტილებას ახდენს. ძველი თბილისის სახლები ისე არიან ერთმანეთზე მიკრული, თუმცა სალომის ეს არ წაუკითხავს, როგორც პატარა მტრედები ბუთეში. სახლი თუ ორსართულიანი ხო? კი, ხო? საოცარი ის არის, ხო? მაინც წავიკითხავ, ხო? მეორე სართული შიში და კანკალი ძის პირველ სართულზე და ტოკავს. წელში მოღუნულ ბოძებს გაჭირვებით უჭირავთ გაზმორებული აირნები. ქუჩები ბებერი დედაკაცის თითებივით არის მოკაკული, მოღუნული, აკანკალებული. საკვირველია ძველ თბილისში ქუჩას ბოლო არ აქვს. თუ ქუჩა თავდება, იქ თბილისიც თავდება. თბილისის ხედები და ვიზიონები ძველი ალბომის ფოტოებთან არის შედარებული. ლადო კოტეტიშვილი ვიზიონების მწერალია. იგი ყველგან ქალაქურ და პიროვნულ ხატებს ხედავს და ხატავს, რაც მისი შემოქმედების მნიშვნელოვანი თვისებაა და რა თქმა უნდა ის არის პოეტი მხატვარი. კრებული მთავარი ნაწარმოები კეთროვანთა ზღაპრებია, ამიტომაც სრულიად ბუნებრივია, რომ წიგნმა მისი სახელი მიიღო. მე უფრო მინი რომას დავარქმევდი კომპოზიციიდან და სათქმელის მასშტაბიდან გამომდინარე. პირველ ორ მოთხრობაში მწერალი ჯერ კიდევ ინარჩუნებს რეალიზმის ერთგულებას, თუმცა იკვეთება მისი მწერლური მანერა, სტილიზაციის მცდელობები, რითაც იგი ვასილ ბარნიევისა და გრიგოლ რობაქიძის მხატვრული ნაწარმოებების ენას უახლოვდება. მიმხრალი ჩრდილები ძალიან გვაგონებს ვასილ ბარნოვის რომანის მიმხრალი შარავანდების სახელსაც კი. ეს რომანი მოგხსენება 1927 წელს გამოიცა. ეს მანერა, სტილიზაცია კეთროვანთა ზღაპრებში საბოლოოდ ფორმირდება. ეს წმინდა მოდერნისტული ნაწარმოებია. პირველ რიგში მხატვრული მეთოდიდან გამომდინარე, აქ იკვეთება ფრიდრიხ ნიჩეს პირველი რეცეპციები ლადო კოტეტიშვილის შემოქმედებაში. ნიჩესათვის მისი თანამედროვეობა, მოდერნის ეპოქა არის მითოსის, საკრალური ცნობიერების, საკრალურობის განცდის, ხოველმყოფელობის გაუქმებისა და აღსასრულის ეპოქა. ამიტომაც თავის პირველ ფილოსოფიურ ნაშრომში ტრაგედიის დაბადება მის მუსიკის სულიდან ნიჩე ცდილობს მითოსის ცნების ხელახალ გააზრებას, იგი შემდგომ უკავშირებს დიონისურობის კონცეფტს, ანუ მითოსის ცნება, მითოსურობის იდეა გულისხმობს ტრანსფორმას საკრალური პირველსაწყისებისაკენ და მის დიონისურ განცდას, თავისებურ კოსმიურ აღტინებას, გულისხმობს ამოქმედებული ტოტალური დესაკრალიზაციისათვის, რაც მოჰქონდა რეგიონალიზაციის შეუქცევად პროცესს, ალტერნატიული სივრცის შექმნას. ასეთია მოდერნისტული მწერლობის რობაქიძისეული მითოსურ დიონისური საკრალური გაგება, რომელიც თანხმდება ევროპულ, ზოგადად მოდერნისტულ ესთეტიკურ და მსოფლმხედველობრივ პარადიგმას. 1926 წელს მოგხსენებათ გამოიცა რობაქიძის პირველი რომანი გველის პერანგი, რომელსაც დიდად არ მიიპყრო ქართველი მკითხველისა და კრიტიკის ყურადღება. რობაქიძე ხაზგასმით აღნიშნავს, რომ იგი ორიგინალური ფორმის ზიებისას გველის პერანგისათვის ითვალისწინებს გოეთესა და ნიჩეს შემოქმედების მემკვიდრეობას, იმ ესთეტიკურ პრინციპებს ნაწარმოების გარეგანი და შინაგანი ფორმის შესახებ, რომელთაც გერმანელი ავტორები თავიანთ თეორიულ შრომებში აყალიბებენ და მხატვრულ პრაქტიკაში ახორციელებენ. ნიჩეს მსგავსად არღოს რობაქიძე სინტაქსის წესებს, ირთავს პროზას პოეზიით, ხოლო ფორმა ხელოვნებასა და ლიტერატურაში ესმის როგორც ინდივიდის სტილი. და ასევე სტილი, როგორც ხელოვნების კონკრეტული სკოლისა ან ეპოქისა. ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ გრიგოლ რობაქიძე ნიჩეს მიერ თანადროულობის შესაბამისად ინტერპრეტირებულ ანტიკურ ცნებებსა და მხატვრულ სახეებს ქართულ ნიადაგზე ნერგავს. ქართულ ისტორიას, თანადროულობასა და კულტურას შეუსაბამებს. თუ ნიჩეს ტრაგედიის დაბადების არსი იმაში მდგომარეობს, რომ 19 საუკუნის მიწურულს ადამიანი დიონისურისაგან დაცილ, ცალმხრივად განვითარებულ კულტურაში ცხოვრობს. გრიგოლ რობაქიძის აზრით, ქართველი ერის სულში მჟღავდება ის დიდი ჰუმანიტარული, ფსიქიკური წყობის ერთობა, რომელიც ქართველმა ერმა თავისი საუკუნოვანი ისტორიის მანძილზე არაერთხელ გამოამჟღავნა და რომელსაც თანადროულობაშიც ინარჩუნებს. საკვლევია ლადო კოტეტიშვილი ამ დროისათვის იცნობდა თუ არა უშუალოდ მის ნაშრომებს, როგორც ცნობილია, მან რუსული და ფრანგული ენები იცოდა, თუ რასაც წერს ამ კეთროვანთა ზღაპრებში, ეს გრიგოლ რობაქიძის ზეგავლენის შედეგია მხოლოდ, რაშიც ცოტა იჭმეპარება.
ევროპული ლიტერატურული მოდერნიზმი ხშირად მიმართავს მითოსურ პარადიგმებსა და არქეტიპებს. თომას მანის ჯადოსნური მთა, სიკვდილი ვენეციაში, დიობლინის ბერლინი, ალექსანდერპლაცი, ჯოისის ულისე, მუზილის უთვისებო კაცი, მეორე მხრივ გამსახურდია დიონისოს ღიმილი, რობაქეთის გველის პერანგი, ჩაკრული სული, შენგელაიას სანავარდო, ჯავახიშვილის თეთრი საყელო და ასე შემდეგ. ამ რიგში უნდა განვიხილოთ ამიერიდან კეთროვანთა ზღაპრები, მაგრამ საინტერესოა და ვეთანხმები სწავლობის აბსოლუტურად იმაში, რომ ეს არ არის რემითოლოგიზაცია, ეს არის ახალი მითი და ამითაც განსხვავდება ლადო კოტეტიშვილი ძალიან ბევრი მწერლისაგან. ეს ნაწარმოები უპირველესად თავისებური კოსმიური აღდგინებით, ქართული მწერლობისათვის აქამდე ასე უცნობი ეროტიზმისა და ბნების ტირაჟირები, წაწლობის მასიური სცენების აღწერისა და ადათისადმი მოდმის დამოკიდებულების საკრალურობით გამოირჩევა. ქართული კუთხური ტრადიციებიდან ერთ-ერთი ყველაზე უცნაური და ამოუცნობი ფენომენი შავხეთურეთში დამკვიდრებული სწორხრობა წაწლობის ტრადიციაა. დღეს ეს ტრადიცია მთლიანად გამქრალია და ქართული ეთნოგრაფიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო მოვლენაა. რას ემსახურებოდა ეს ტრადიცია? იყო თუ არა ეს თავისუფალი სიყვარულის ნიშნების გამოვლინება, ან და ქალისა და კაცის თანასწორობის ერთგვარი მანიფესტი. ამ კითხვებზეც არ გვაქვს ჯერ პასუხი და უცებ ლადო კოტეტიშვილმა მასიური წაწლობის სცენები შემოგთავაზა, მათ განსაკუთრებული საკრალურობა მიენიჭა და თავსაკეთით გაგვიმრავლა. ერთი მხრივ უშვილო და უმემკვიდრეო ქურუმი, რამის ანდარი, ხოლო მეორე მხრივ ხალხის წიაღიდან გამოსული გმირი ლადური ქმნიან ნაწარმოების ორ ღერძს. მათი დაპირისპირება კი მთავარი კონფლიქტია. მოქმედება ისტორიულ ჰერეთში, წარმართულ ხარჯში მიმდინარეობს, ქართველი მკითხველისათვის კარგად ნაცნობ და მშობლიურ ტოპოსში. ეპოქა წარმართულია, ადათებიც უძველესი, პრობლემა კი მარადიული, კაცობრიული. ლადურისა და ულამაზესი მაიმახის სიყვარულს თერია ეყობება, რომელსაც ასევე უყვარს ლადური, იგი ყველა ყონის მიმართავს საყვარელი კაცის ხელში ჩასაგდება და მაიმახის გასანადგურებლად. უდაოდ ერთ-ერთი ყველაზე საბედისწერო და ფატალური ქალია ჩვენი ლიტერატურის. თერიასა და მის სამფლობელოს ბოროტის რახვანი და ჩადენილი ცოდვები მთელ მოდგმაზე ვრცელდება, ხოლო ქურუმის მიერ წაწლობის ტრადიციის დარღვევა და თერიასთან ფიზიკური სიახლოვე მისი მმართველობის დასასრულის მომასწავებელია. ქურუმი, რომელიც ადათების სადარაჯოზე უნდა მდგარიყო, მათი დამრღვევი გახდა. სწორედ ამ კოსმიური წესრიგის მოშლა არ ეპატია მას და დასრულდა მისი მმართველობის ხანა. პარალელურად ავტორი ლადურის მონოლითურ ძლიერ პიროვნებას გვიხატავს, ცალსახად დადებიც, მაგრამ არა სქემატურს. საინტერესოა ქოქოლას საჯარო აღიარებაც ამ საყოველთაო სინანულმაც განსაზღვრა ბევრი რამე ნაწარმოებში და მე მგონი ძალიან საინტერესო ადგილია ეს საჯარო აღიარების და სინანულის სცენები. არაერთი საინტერესო სცენა და პერსონაჟია კეთროვანთა ზღაპრებში და არაერთი მინიშნება იმ ტოტალიტარულ რეჟიმზე, იმ დროზე, რომელშიც ცხოვრობს მწერალი ლადო კოტეტიშვილი. ჯოისმა ახალი ენა შექმნა ლიტერატურაში, ასე წერდა ელიოტიც. ორივემ შეცვალა ჩვეულებრივი ნარატიული მეთოდი, ახალი მითოლოგიური და ამით თანამედროვე სამყარო ისევ აქცია ხელოვნებისათვის აქტუალურად. სწორედ ამგვარი მითოლოგიური ენის შექმნის მცდელობაა კეთროვანთა ზღაპრები. კრებულის ბოლო ნაწარმოებია საგიჟეთი, რომელიც ჩემი აზრით ასევე მინი რომანია და რომლის 35 წლის პერსონაჟი ზირან ზვიადაძე თავისი ინდივიდუალობით გამოირჩევა. ზირანი ყველაზე მეტად გამოხატავს ფსიქიატრი ავტორის აზრებსა და შეხედულებებს. მას აინტერესებს საგიჟეთის რეალური სახე, ამიტომაც მიდის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, სადაც ტოვებენ როგორც პაციენტს. იგი შიგნიდან აკვირდება იქ მიმდინარე მოვლენებს, ფაქტობრივად კი ცხოვრებას. იქ აღმოჩენილი უამრავი უსამართლობის, არაპროფესიონალიზმის, გამოსავლის არარსებობის შემდეგ კითხულობს მისი გადამრჩენელი ფსიქიატრი ქალის ფიგურებს, ერთგვარ აღიარებას. ამ ხალხის გასაგებად, ავადმყოფების ორი რამ გახდა აუცილებელი: მომავლის წმენა და ნაადრევად განთავისუფლებული ხალხის სიყვარული, რომელსაც ვერ იძლეოდა ფსიქიატრია. თავისი უთვალავი კლასიფიკაციებითა და ათასგვარი კვლევისა და მკურნალობის მეთოდებით აქვე უნდა გამოვწყდე და ვთქვა, რომ ამგვარი გაგების შემდეგ ზედმეტად გამიზნელდა მუშაობას ავადმყოფოში, როგორც ექიმს. ნაფიცი ექიმური სინდისი ვეღარ ეგუებოდა ჩემი ტვინის სითამამეს. უცბად გამოვწყდები და ვიტყვი, ექიმობას ავადმყოფობა მერჩივნა, რომ უფრო მართავი ყოფილიყავი ჩემ თავთან, მაგრამ რას ვიზამდი, ამისთვის ათასნაირი გაქანება იყო საჭირო.
ერთგვარი მაღალი ნიჭი, რომელიც მე არ მქონდა. მინდოდა თუ არ მინდოდა, მაინც ექიმად უნდა დარჩენილიყავი, რაც საშინლად მაბრაზებდა, მაგრამ დიპლომის მონად უნდა ვქცეულიყავი სიკვდილამდე. ამის მეტი სხვა გამოსავალი აღარ იყო, თავის მოკვლის გარდა, რაც გაქცევას ნიშნავდა. საგიჟეთი, სადაც გისსა და ჯანმრთელს ერთმანეთისაგან ვერ არჩევენ, სადაც ავადმყოფებზე ძალადობენ ფიზიკურადაც და ფსიქოლოგიურადაც, სადაც ექიმები დასცინიან პაციენტებს, სწორედ რეალური ცხოვრებაა. სამწყობოდან გამოსვლის შემდეგ ზირანი დიდხანს ვერ ახერხებს კვლავინდებურად ცხოვრებას, განსაკუთრებით აურევს თავგზას გაზეთებში გავრცელებული სენსაციური ამბავი. ქალაქის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში შეშლილ ავადმყოფს დაერჩო ფსიქიატრი ქალი, რომელსაც დიდი ხანია მწვავე ფსიქოზის ნიშნები ჰქონდა. მიცვალებულს უპოვეს პატარა ბარათი. მე განგებ გამიზრახე ავადმყოფს მოვეკალი. ცხოვრების გაძლება მისი ბოლომდე ატანა არც ისე ადვილია. პაუნდი თვლიდა, რომ თანამედროვე სამყაროს გადარჩენა მხოლოდ თანამედროვე ეპოს შეუძლია. ეპოსი იმენის ლექსიკონია, რომელზედაც ლაპარაკობს კულტურა. პაუნდი იმგვარ ეპოსზე ოცნებობდა, რომელიც გააერთიანებდა აღმოსავლეთსა და დასავლეთს. რამდენ ადამიანს მოედებოდა გულზე მალამ ლადო კოტეტიშვილის ეპოსის წაკითხვა თავის დროზე, გასული საუკუნის 30-ან 40-იან წლებში. ეპოსში მთელს შემოქმედებას გულისხმობ, მაგრამ დარბაზის რეაქციიდან გამომდინარე ვგრძნობ, რომ ჩვენც მალამოდ გვედება ეს სიტყვები და კარგია, რომ ეს წერალი ჩვენს ლიტერატურას არ დაეკარგა და მე მგონი კარგად გამოჩნდა, რომ ტექსტიც, ქვეტექსტის და კონტექსტის ლადო კოტეტიშვილთან არის გენიალური და თანაბარი და მართლა ძალიან დიდი მწერალი შევიძინეთ. თანამოხსენებისათვის და კიდევ ერთი შესანიშნავი წერილისათვის, რომელიც ჩვენმა კრიტიკამ შეიძინა. ბატონოსოს იოსებ ჭუმბურიძეს მინდა ხოლმე. რაც დაგვიტოვეს ნამცეცები როგორ არ მინდა ეს იქ გაუძრობა როსტოს და გოფშობთ მართლაც ორი შესანიშნავი მოხსენება მოვისმინეთ და კი არ უნდა გვიყვირდეს სალომესაგან და მარინასაგან, მაგრამ უпроსტად ახსნა აქვს ამას, როცა ვიზზე მსჯელობ, რა მასალაზე მსჯელობ, ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რასაკვირველია და ძალიან დიდი ინტერესით მოვდიოდი დღეს, როგორ მოხსენებებს მოვისმენთ. მართლა ძალიან მაინტერესებდა. განსაკუთრებით მე არ ვიცოდი თუ მარინა თანამოხსენებელი იყო, სალომეს მოსასწრებელი. არ იყო, მაგრამ ისეთ დონისა დაწერა რომ თანამოხსენებელი იყო. მართლა ამაყივა რომ აი ესეთი ფრთა გვაქვს. ერთი წუთით რო წარმოვიდგინოთ თანამედროვე ქართული სალიტერატურო კრიტიკა, სალიტერატურო პროცესი, მართლაც აი ფრთა რო შევჭრა ჯვარიფწერია, ხო? აი სოხუმური ბიჭა, რომელიც როსტომმა ასე დაასათაურა და დაამკვიდრა ეს გამოთქმა. აი მართლაც აი საშინელება იქნებოდა, მისი წარმოდგენაც კი ძნელია უკვე, რომ ეს სოხუმური ფრთა ქართული კრიტიკის იმდენად მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ლადო კოტეტიშვილს, ლადო კოტეტიშვილი ყველაფერთან ერთად უკვე არის იმისი საუკეთესო მაგალითი და ნიმუში, რომ ფუჭია ყოველგვარი ზრუნვა სახელმწიფოებაზე, ნობელის პრემიაზე წარდგენა, წარდგენისთვის ბრძოლა, აი არაფერი. თუ ხარ ნამდვილი მწერალი, 100 წლის შემდეგ მაინც გამოჩნდება ეს, რომ ნამდვილი მწერალი ხარ. აი გამოჩნდა ლადო კოტეტიშვილი და ძალიან ადვილად და ბუნებრივად მოძებნა თავისი ადგილი. სად? კონსტანტინე გამსახურდიას და მიხეილ ჯავახიშვილის გვერდით, ხო? თუმცა მე გამიჭირდება დავეთანხმო ბატონ ზალჩხეიძეს, რომ აი როცა ისამ წერს, რომ როცა ლიტერატურის ისტორიკოსები შეისწავლიან ლადო კოტეტიშვილის შემოქმედებას, აუცილებლად აღნიშნავენ, მომავალი ისტორიკოსები აუცილებლად აღნიშნავენ, რომ ის ჰგავს მიხეილ ჯავახიშვილს. კი ბატონო, ამას აქ ვეთანხმები, მაგრამ რომ გავს კონსტანტინე გამსახურდიას, აი აქ ნამდვილად ვერ დავეთანხმები.
მე არ მახსენებს მაგალითად კონსტანტინე სტილი, მისი მანერა, სტილი, ამას გულისხმობს და აქ ცოტა მეჭირს დათანხმება. ჩემთვის აი თუ შეიძლება ასე ძალიან პირობითად და ხელოვნურად დავყოთ, არიან მწერალი მხატვრები და მწერალი მხატვარი ჩემთვის არის მიხეილ ჯავახიშვილი. კონსტანტინე გამსახურდია მხატვარიც არის ჩემთვის და არტისტიც, რაც არ აქვს ჯავახიშვილს და ჯერ კარგად არ მაქვს ჩამოყალიბებული ლადო კოტეტიშვილი, აი რომელიც ჯგუფს მივაკუთვნე, მაგრამ ძალიან ეს უდავა, ესე იგი, იმდენად საინტერესო მხატვარია, მაგრამ აი ვიდრე დაიწყებს, თქვათ, მედუქე მიხაკას პორტრეტის ხატვას. საერთოდ შემოიყვანს ამ პერსონაჟს. მანამდე ეს რა არის? აი ეს რიტმული პოეტური პროზა, არარიტმული პროზა სწორედ. შეიძლება აი ლადო კოტეტიშვილმა დამაფიქრა ამ საკითხზე, რომ შეიძლება იყოს პოეტური პროზა და არ იყოს რიტმული, თუმცა ესეც შესაძლებელია. და მე ადგილებში აქვს კი, ხო. ისიც აქვს და ისიც აქვს. ისიც აქვს და ისიც და როგორ ხატავს ამ პორტრეტს? აი მიხაკას პორტრეტი მაგალითად. სხვათა შორის ძალიან საინტერესო იქნებოდა, რა კი მხატვარიც იყო. აი თვითონ რომ დაეხატა მაგალითად თავისი პერსონაჟი. რა მოგვეჩვენებოდა იქ? აი ხომ არ არის რაღაც ძალიან გადაჭარბებული სახეებავების შტრიხები. აი მაგალითად თუ სახეზე დაჭლეტილია ცხვირი, მაშინ ამ ცხვირზე როგორ არის დაკრული მარცხენა თვალი, მაგრამ აი რომ ვკითხო, აი ძალიან ყველაფერი ჯერა. აი წარმოიდგენ ამას. ძალიან საინტერესოა. მანამდე ვიდრე მივალთ მიხაკამდე, აი რომ რიტმული პროზა დავარქვა. იქ გასაოცარი რამები აქ წაიკითხეს აქ, ხომ ციტატები, ამონარიდები და ერთგან წერს. ნახეთ რა უცნაურია. ტყვარიო, დაღვრემილი მოდისო ბორჯომიდან და მხოლოდ და ამ ბორჯომში დაღვრემილ ტყვარს მხოლოდ თბილისში ეცინება. და ეს კიდევ არაფერი ამას რას მოაყოლებს, იმიტომ რომ ხიდებზე მსჯელობს, ეთქობა იმ დროს 5 ხიდი იყო მტკვარზე და ეს უღელიაო, ეს ხიდები მტკვრისთვის არისო უღელიო და რატომ ეცინება თურმე მტკვარს, რომ უღელქვეშ ყველა ხუმრობის ხასიათს გუნებაზე დგება. ძალიან უცნაური რამეა, ნუ თუ მართლა ასეა. ძალიან აღარ მინდა მართლა იმდენად საინტერესო მოხსენებები მომისმინე, რომ აღარ მინდა სიტყვა გავაგრძელო და გადავვალო და ვისაც არ წავკითხავს, მართლა ძალიან დიდი სიამოვნებელობა, მართლა ძალიან ნიშნულოვანი მწერალი შეემატა ქართულ ლიტერატურას და აი ეს გასაოცარია, რომ აქამდე არ ვიცოდით, რომ ასეთი მწერალი არსებობდა და ერთი აუცილებლად უნდა ვთქვა, აი როგორ მოხდა ეს მართლა თავად ჩემთვის აუხსნელია. როგორ წერდა ასეთ მოთხრობებს, როგორც ირკვევა რომანებსაც და არ აქვეყნებდა. აი რა ხსნა შეიძლება ამას მოეძებნოს. ახლა კოტეტიშვილი გაუბედავი არ იქნებოდა, რომ თქვათ შეგვიძლია დაუშვათ, რომ მიხეილ ჯავახიშვილმა დაწერა ჯაყოს ხიზნები და შეინახა, დამალა, ხომ წარმოუდგენელია. ყველა მწერალს რო ასე შეენახა. დიახ და სხვათა შორის როცა ლადო კოტეტიშვილის ბიოგრაფია წავიკითხე, აი ძალიან უცნაური რამ უნდა ვთქვა, მაგრამ ძალიან გულწრფელი ვარ ამას რომ ვამბობ. გული დამწყდა, მე მინდოდა ის რეპრესირებული ყავს და იმიტომ რომ აი ასეთ მწერალს სწორედ ის ბედი შეშვენის, როგორც მიხეილ ჯავახიშვილს. 3 წლით გადააცილეს, ეგეც გენადებს. 3 წლით. აი რატომ არა მე მგონია რომ ეს მაინც თავდადლობა იყო ეს მაინც თვლიდა რომ ის ექიმი მისი მთავარი საქმე ალბათ ეგონა რომ იყო მედიცინის ისტორია დარგის ფუძემდებელია ხუმრობა ხომ არ არის მედიცინის ისტორიის მეცნიერულ კვლევას ჩაუყარა საფუძველი და ისევ როგორც ვახტანგ კოტეტიშვილი არის იქით სხვა დარგის ფუძემდებელი აქ მეორე ძმა არის აი ამ დარგის ფუძემდებელი და ეს აი ალბათ თვლიდა რომ ის იყო მისი უპირველესი საქმე და ეს არ მიაჩნდა ალბათ გამოქვეყნების დღესაც
რა გინდათ ცნაურიც იყოს. დიდი მადლობა. აკეთება რამდენიმე მოტივი უნდა იყოს. იყო ერთი მომენტი ესეც იყო რომ მაინც ექიმებთან კვლევარად მიაჩნდა თავი. მეორე ამ სახით ეს ვერ დაიბეჭდებოდა. ამას ვაპირებდი ამის თქმას და ბარემ ეხლა ვიტყვი. დიდი ხანი არ არის რაც გამოგვეყდა ვახტანგ კოტეტიშვილის წერილი. ის წერილები რომელიც თითქოს ვიცოდით და ისინი ადრეც იყო დაბეჭდილი, მაგრამ რო შეადაროთ ნახავთ რომ ხელა განსხვავება ადრეულ პუბლიკაციებსა და აი ამ პუბლიკაციას შორის, რომელიც დედნებზე დაყრდნობით არის გამოქვეყნებული, იმიტომ რომ აცდენილია სულ ერთმანეთს. როგორ დაასვა დაღი ცენზურამ, როგორ დაასვა საბჭოთა სისტემა. ყველაფერს თავი დავანებოთ უოლტ უიტმენზე. აქვს ცალკე წიგნაკად გამოქვეყნდა, წელი დამკვევია ვახტანგ კოტეტიშვილს წიგნაკად გამოქვეყნდა. ამ წიგნში შევიდა ახლა მეორე ვარიანტი. რო წაიკითხო, ორი სრულიად დამოუკიდებელი. სრულიად დამოუკიდებელი და ნამდვილი ვახტანგი არის ეს, რომელიც ახლა ქვეყნდება და ის რა არის კაცი ვერ გაიგებს. რამდენი რამეა შეკვეცილი, რამდენი რამეა შეცვლილი და ძლივს მოგვეცა საშუალება რომ ნამდვილი ვახტანგ კოტეტიშვილი დაგვენახა და ეს წიგნიც რომ გამოქვეყნებულიყო თავის დროზე შტაბეშტილება იქნებოდა სულ სხვა, გაცილებით ფექტალი, გაცილებით გაუბრალოებული, შეკვეცილი იქნებოდა, ამოყრილი, აზრს ვერ გამოვიტანდით ალბათ და ენანებოდა და აი ეს იყო, რომ ამ სახით თუ ფიქრობდა რომ თუ გამოვა ოდესმე, გამოვიდეს იმ სახით, როგორც თვითონ დაწერა. ალბათ ეს უნდა იყოს მიზეზი და სხვა შორის მერმის გვინდა რომ ამ წიგნის განხილვას მოვაწყოთ ვახტანგ კოტეტიშვილის წერილებისა და იმიტომ რომ ვახტანგის გავიხსენოთ, ეს ოჯახი კიდევ ერთხელ და ლადოც გავიხსენოთ, მათი დამსახურება და ის წერილები წარმოვადგინოთ ისე როგორც იმსახურებს ვახტანგი, იმიტომ რომ თითქოს არის დაფასებული, მაგრამ ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. გამორჩეული სახელი იყო, გამორჩეული ფიგურა იყო და მით უმეტეს კიდე გვექნება საშუალება რომ ლადოზე ვისაუბროთ და კაბატონო თამარელა, თქვენი სიტყვაც რომ შემოგვაწიოთ. თამარელა, წოწოლი. ძალიან ძნელია. ხო, ნონას ვერ მომზადებოდ გამოცემები. ასეთი ცელი და მოხსენებისა და თანამოხსენების შემდეგ კიდევ რაღაც ახალი შრიფტი შემოიტანოთ გვერდელ ჩვენს თანხმობაზე, მაგრამ მე სამშობლოდ დავფიქრდი მაინც გოჩმანას ეპიზოდზე ამ კრებულში და პატარა ადამიანის პატარა ზედმეტი და აუცილებელი პერსონაჟების აუცილებლობაზე ქართულ ლიტერატურაში და არა მარტო ქართულ ლიტერატურაში. დღესაც ძალიან ბევრჯერ გაიჟღერა თეზამ, რომ ის არის დროებით დაკარგული მოდერნისტი, რომელიც აღმოაჩინა თანამედროვეობამ და განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის მის პირველ აღმოჩენებს ჟურნალ ლიტერატურულ პალიტრას, ქალბატონ მანანა ჯანელიძეს, ბატონ ზალჩხეიძეს, რომელმაც უმეგზურეს და ესაფეხურდნენ ლადო კოტეტიშვილის გამოცემლობა ინტელექტია, რომ დღეს ჩვენ ხელთ მქონოდა ესეთი ძვირფასი საკითხავი. ისეთი საკითხავების რიგს მიეკუთვნება, რომელიც გაგიტანს და ცოცხლად დაგმარხავსო. იციან ტაბიძე რომ ლექსებს ბრძანებდა, მაგრამ ეს აუცილებელი ფიქრი ჩდება, როდესაც ვკითხულობთ ლადო კოტეტიშვილის რომანს, რომელსაც ეწოდება კეთროვანების ზღაპარი და რომელიც გამოტანილია სათაურად და როგორც ჩვევია ხოლმე აი ამ ნაწარმოებით დავიწყე კითხვა და ეს იყო ისეთი ამორფული სიამოვნება თუ შეიძლება ეს ორი სიტყვა ერთმანეთთან დავაკავშიროთ, როდესაც წყვდები ამ სინამდვილეს და გადადიხარ იმ სინამდვილეში, რომელიც ერთდროულად ზღაპარიც არის, მითოსიც არის, რეალურადაც შეიძლება მოხდარიყო და ადამიანების ნებებსა და ცდუნებებს რომ ასე ხელისგულივით გადმოგიშლის და გადმოგიშლის როგორ რიტმულად, როგორ მწყობრად, როგორ მხატვრულად, როგორ რომანტიკულად და იცით აქ არ რჩება ადგილი აბსოლუტური სიყვარულისთვის, არც აბსოლუტური ღალატისთვის არ რჩება ადგილი, მაგრამ ვიცი რომ აი ეს ვნებები ამოძრავებს დედამისას, ეს კარგია თუ ცუდია, არის ადამიანის თანამედროვე ადამიანისთვის დამახასიათებელი და აი ამ ჭიდილში, ამ ორუნტრიალში იკვეთება ადამიანი როგორც ღმერთის საყვარელი არსება, რომლისთვისაც ღმერთმა არ დაიშურა
ესე იგი სხვადასხვა დადებითი და უარყოფითი შტრიხი, რომ ის უფრო მეტად, ესე იგი ამოსულიყო მაღლა, მიახლოებოდა მაცხოვარს და ყოფილიყო იდეალური. ჩემი ფიქრები მაინც გოჩმანას უტყიარებს. გოჩმანა, რომელიც არის ლადო კოტეტიშვილის ესე იგი გულის ადამიანი, იმიტომ რომ თუ კი შევხედავთ ეს კრებულიც იწყება გოჩმანათი, ამ მოთხრობით იწყება, რომელიც სულაც არ ახლავთ დიდტანიანი, მაგრამ აუცილებლად გოჩმანას ქართულ ლიტერატურაში ეძებნება თანაცალები, როგორც მიუთითებენ ჯავახიშვილს გავს. ჯავახიშვილს გავს ზუსტად იმიტომ, რომ ტიპური ჩანჩურა შემოიყვანა, ოღონდ ჩანჩურა უფრო გათავნამოედროვებული. ჩანჩურა, რომელიც მუნჯია და ამიტომ მას არ აქვს საუბრისა და ასე იგი დანაწევრებული მეტყველების უნარი, მაგრამ გოჩმანაც ისეთივე უწარსულოა, როგორც ჩანჩურა. გოჩმანა უფრო აღმატებული გმირია, რადგანაც იგი მოდის რა თავისი, ესე იგი, ცხოვრებისეული გამოცდილებით, მიუხედავად იმისა, რომ 60 წლის არის და 60 წლის განმავლობაში მას არ ქონია შანსი და შემთხვევა, რომ ოდესმე თავისი გამომუშავებული თანხით თუ კიდაც ერთი ჭიქა ღვინო ეყიდა, ან ის არავის არ უნახავს გაცინებული და ახლა ხედავენ მისი ირგვლივ, მისი ნაცნობები, როგორ იცინი 60 წლის გმირი. ხომ ძალიან გულისმომწყვლია აი ესეთი ადამიანის გაცნობა, ასეთი ადამიანი, რომელიც არის ერთი გმირი. აი ამ სათაურის თავისი საკუთარი სახელის მქონე სათაურის მატარებელი რომანისა და 60 წლის ასაკში მას გამოეცხადება მაცხოვარი. ეს კიდევ ერთი ნიშანია იმისა, რომ ლადო კოტეტიშვილი გვიჩვენებს, რომ უფლის და მაცხოვართან შეხვედრით, ესე იგი იკვეთება ის ხაზი, რომ მისი გმირი სწორად მოძრაობს, სწორად იქცევა. სულის საქმეებით იწყებს იგი თავის, ესე იგი, ბიოგრაფიას. იმდენად მოსწონს შემდეგ, რომ მათ დროც კი არ რჩება. არაფრისთვის არ რჩება. ლოცვა გახსოვთ ალბათ, როგორ ილოცება იგი ეკლესიაში წირვის დროს, არ იცის ლოცვა, არც პირჩრის გადაწერა იცის, რაღაცას ბუტბუტებს და ისე იქცევა თითქოს, ესე იგი, გარეშე თვალი, თითქოს გარეშე თვალისათვის იგი განსაკუთრებული სიტყვებით ლოცულობს, ისე როგორც უნდა ილოცებოდეს ადამიანი, მაგრამ ეს ასე არ ხდება. მისი ევოლუცია, თუ კი ქართულ ლიტერატურაში არიან გმირები, რომლის ევოლუციას 48 საათი დასჭირდება, კიდევ სხვადასხვა, ესე იგი, დრო, მაგრამ გოჩმანას ევოლუცია უფრო ხანგრძლივია, უფრო საფუძვლიანია, უფრო მრავალპლასტიანია და იგი ახერხებს, რომ, ესე იგი, უწარსულო გმირი ახერხებს უკვე წარსული ქონდეს 12 წლიანი წარსულით სულის საქმეების მკეთებელი გოჩმანას მშვიდობებით ჩვენ ძალიან ტრაგიკულად, ქრესტომატიულად ტრაგიკული გმირები არ აკლია ქართულ ლიტერატურას და აი ეს გმირიც შეემატა. მიუხედავად იმისა, რომ ჩანჩურას გარდა შიოერაგვისპირელი საუკუნის დასაწყისში ზუსტად პატარა ადამიანების თხრობით შემოვიდა ქართულ ლიტერატურაში, სათაურებიც კი იყო ძალიან მრავლისმხრივი შიოერაგვისპირელის მოთხრობებში და ჯაჯუ ჯორჯიტიას მოთხრობები აგრეთვე გვახსენდება ნიკოლო თვითანიძე, რომელიც წერს, რომ გამოუჩნდებიანო დიდ ადამიანებს, თავიანთი მწერლებიო, იოსე ნაზარელოსო, მათეს მარკოსო, მათზე დაწერებო, მაგრამ მე ვწერო პატარა ადამიანებზეო და წერ თავსაფრიან დედაკაცეო და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, თუ როგორი ტკივილით წერდნენ ჩვენი მწერლები პატარა ადამიანებზე. პატარა ადამიანებზე წერდა გოგოლით, თავისი აკაკი აკაკიევიჩ ბაშმაჭკინი, არ დაინდო ნევის პროსპექტის ბინადარიც და ეს გასრესილი ადამიანი გვაჩვენა, რომელიც ცხოვრებაში მან პირველად შეიკერა შინელი და აი მსხვერპლიც კი გახდა ამ ახალ-ახალი კულტურისა. და ასე დაამგვარად, იცით, გოჩმანას სახე ახალი არ არის, მაგრამ გოჩმანას სწორხაზობრივი მრავალწლიანი ბიოგრაფიაა, სრულიად ახალი პლასტი ლადო კოტეტიშვილის ბიოგრაფიაში და როგორ მართლაც კარგად ჩამოყალიბებული მონასტრი, კარგად ჩამოყალიბებული ფუნჯის ოსტატივით ხატავს იგი თბილისის სახლებს, აი ამ თბილისის ძველსა და ახალ შერკინებას, ახალი წითელი ტერორის შემოსვლას, რომელიც ესეთი ჩვენთვის ნაცნობი შტრიხებით შემოდის, მაგრამ ეს ყველაფერი უცნობია და არაფრის მთქმელია გოჩმანასათვის. გოჩმანა მიცის, რომ
სიყვარულით არის შეზრდილი და შესისხორცებული ამ თავის მოვალეობასთან, იგი მნათე ხდება, როგორც ჩვენ მომხსენებლებმა მოგვახსენეს და მას ვერც კი წარმოუდგენია თუ რაიმე დაემუქრება ამ საქმიანობას, მისაყვარელ საქმიანობას, მაგრამ როდესაც ერთ დღესაც პატარა აჯანყება მოხდა სიონის ზარის შესასვლელ კარებთან, ის მიხვდა, რომ ეს არ იქნებოდა მისთვის სასიამოვნო და კიდევ უფრო მეტი გამეტებით ჩამოყრავს ზარს. და როდესაც ავლენ ეს შავი ადამიანები, წითელი, ესე იგი წითლად შეღებილი სისხლიანი ხელებით, მას გადმოაგდებენ სამრეკლოდან და ჯვარს დაეტაკებიან, მაგრამ ჯვარს ასე ერთის დატაკებითა და შეტაკებით ვერაფერს ვერ უზამენ, მაგრამ შემდეგ სხვადასხვა ხელსაწყო იარაღებით ჩვენ ხედავთ, როგორ გადმოაგდებენ ჯვარს და როგორ ასვენია იგი 3 დღე-ღამის განმავლობაში. ეხლა რას ჩადის ჩვენი პატარა ადამიანი? უკვე რაღაცნაირად მომწიფებული, სოციალურად მომწიფებული, რაღაცნაირად თავის გულის ქურაში გამოტარებული წარსული მიდის და ამ ზარის გვერდით ზინავს 3 დღის განმავლობაში. მეოთხე დღეს, როდესაც მას რუსულ დროგზე შეასვენებენ აი ამ ზარს, იგი თან მიყვება ჭირის უფალივით. სხვა რა შეუძლია გოჩმანას და მიაცილებს. უნისამართოდ მიყვება აი ამ ზარს და ჩემი აზრით აქ მწერალმა გვიჩვენა ესე იგი როგორ მიაცილებს თავის წარსულს, როგორ მიაცილებს არა მარტო საკუთარს, არამედ ქვეყნის წარსულს, ლოცვით გაჯერებულ წარსულს, სიონის ზარს, რომელსაც შეეძლო გააერთიანებინა ძველი და ახალი წარსული, მაგრამ ტერორი რისი ტერორია, ის თავის გზაზე ყველაფერს აანგრევს, ყველაფერს პოვს და ყოველ ესე იგი ისტორიას იწყებს თავისი საკუთარი გამოჩენით და ეს ჩვენ უახლოეს წარსულში ძალიან კარგად დავინახეთ, როგორ და რანაირად მოხდა და ეს ზუსტად ტერორის ხელწერა გახლავთ და წერის ხელწერა ასეთი დიდებული, რომ თავის გმირს ბოლომდე მიყვება, თავისი გმირიც ბოლომდე მიაცილებს ზარს და როდესაც ქალაქიდან გააბრძანებენ სიონის ზარს და როდესაც ჩამოაგდებენ ერთ-ერთი დიდი ალაყაფის კართან, აქ მთავრდება ზარისა და გოჩმანას მოგზაურობა. ჭუჭრუტანიდან იღურება, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავს. რამდენიმე დღის განმავლობაში იქ არაფერიც არ ხდება და უკან ბრუნდება განადგურებული გოჩმანა. მოდის ხარფუხში, მოდის ისევ თავის სამყოფელში, სადაც წლები არ ყოფილა, ჩადის სარდაფში, რომ უკანასკნელი თავშესაფარი აქ-ეგულება, თუმცა აქაურობასაც დავიწყებული ყავს გოჩმანა და რა ესმის, რომ მარინამ კარგად მიაქცია იმ პასაჟს ყურადღება ტურავამ, რომ აქ არა მარტო ინსტრუმენტები კნესიან, არამედ კნესიან ადამიანები და ამათ კნესას შეუერთდება გოჩმანას ქვითინიც, როდესაც ისინი ადღეგრძელებენ გოჩმანას დაუსწრებლად ადღეგრძელებენ გოჩმანას საქმეს და ადღეგრძელებენ სიონის ზარს, იმ ზარს, რომელსაც უკაცრავად ბოლომდე უერთულა გოჩმანამ, ისინი მიიპატიჟებენ თავიანთან გოჩმანას და ის ლუღლუღებს უკანასკნელ სიტყვებს, ხო, ძმებუჯან, მე ვრეკავდი ამ ზარსო და ეს მეტი სიტყვები არც არის საჭირო გოჩმანასგან, მისი უკანასკნელი სიტყვები გახლავთ და შემდეგ ძილს მიეცემა. ეს ძილიც არ არის ჯამთელი ძილი, ეს არ არის ძილი, რომელიც ახალ ენერგიას მოუტანს გოჩმანას, ეს არის ძილი, რომელშიც ინგრევა გოჩმანას პიროვნება, მისი სული ინგრევა და როდესაც იგი იღვიძებს, აი აქედან იწყება მისი სიგიჟე. ქალაქშიც არავის არ უყვირს. მისი სიგიჟე არავის არ უყვირს, მაგრამ უყვირს, რომ ეს არის ყველაზე მოხუცებული გიჟი, რომელიც მაღლა იშვერს ხელებს, ირჯვარს გაუპოვლად იწერს და ალბათ თავის ენაზე, თავის გულში, თავის გადარჩენილ სულის ნატეხში, თუმცა კი გაბზარულში, გატეხილში, იგი თავის ღმერთს ეუბნება ალბათ იმ უკანასკნელ სიტყვებს, რომ იგი მართალია ღმერთთან და ადამიანთან ერთად. და იქ წერილი არ შეიძლება არ მოვიდოდეთ ლადო კოტეტიშვილის, როდესაც წერს, რომ ყოველი ნივთი ფასი არ აქვს, მის თუ იგი გაბზარული და გატეხილი იქნებაო. იცით, საზოგადოება, რომელიც ითმეს ჩანჩურას ტიპის პერსონაჟებს, გულგრილია
გოჩმანას ტიპის გმირებისადმი ეს ამ საზოგადოებაში სულ და მუდამ ისტორიულად იქნებიან თანამედროვე გოჩმანები, თანამედროვე ჩამჩურები, თანამედროვე სხვა პატარა, მაგრამ აუცილებელი გმირები და ჩვენ საზოგადოებას ახსოვს და დღესაც არიან 21 საუკუნეში აი ესეთი პატარა ადამიანები, რომლებიც ხშირად ისეთ კოლორიტსაც ქმნიან, მაგრამ მარტო კოლორიტი არ ყოფნის მათ ტრაგიკულ ბედს, რომ მოვეფეროთ ხო რაღაცნაირად დავაშოშმანოთ მათი სულები და ვუთხრათ რეკვიემი, ისევე როგორც ლადო კოტეტიშვილმა აი ამ ნაწარმოებით მოახერხა უდიდესი პანაშვიდი გადაეხადა გოჩმანასნაირი ტრაგიკულად დამკვიდრებული გმირებისათვის. იგი ერთგულების სიმბოლოა, იგი არის განვითარების სიმბოლო, ევოლუციის სიმბოლო და აი ამ სიონის ჯვრის ერთგულებით გოჩმანამ ბევრი რამ უთხრა თავის კითხველს, თავის გულშემატკივარს. თუმცა ისტორიულად ცნობილია, რომ სისხლიან ტერორს არ ჩამოუვდია სიონის ზარი არც ერთ დროს 1824 წელს სარაჯიშვილებმა მოსკოვიდან ჩამოატანინეს ზარი, რომელიც შესწირეს, რა თქმა უნდა შესწირეს და უქველმოქმედება და კიდევ ცნობილია, რომ ვორონცოვის და ისიც ცნობილია, რომ ვორონცოვის მმართველობის პერიოდში მოსკოვიდან ჩამოატანინა მან ძალიან ძვირფასი ხარისხის თუჯი, რომელიც იწოდის 650 ფუტს კილოგრამებში არ გადამიყვანია და რომელიც დღესაც ღებს და დღესაც შეარიგებს ერთმანეთთან ძველსა და ახალ თბილისს, ძველსა და ახალ საქართველოს, ახლაც იმ ზღვარზე და შერიგების ამპლუაში ვდგება და უფალმა ისე დაარისხოს და დააგუგუნოს სიონის ზარები, რომ ხსნელად ჩასმოდეს ჩვენ საზოგადოებას მისი გულში ჩამწვდომი ხმები. დიდი მადლობა. პუბლიცისტური პათოსი ჩვენიერი წერილი ზეპირად წარმოადგენა კალბატონმა თამარელამ დაიბეჭდება აუცილებლად ეს წერილიც. ბევრი სახელი გაისმა დღეს ქართული თუ უცხოური და როგორღაც გულს დამატდა, რომ ბასილ მელიქიშვილის სახელი არ გახმიანებულა და აი ვინც ხელახლა გადაიკითხავს ბასილ მელიქიშვილის თურმას და ლადო კოტეტიშვილის კეთროვანთა ზღაპრებს ამ მოთხრობას. შეიძლება ერთი კარგი ნარკვევი დაწეროს, მათ შორის არის ძალიან სერიოზული ტიპოლოგიური მსგავსება. ტიპოლოგიური იყო საინტერესოა ეს ყველაფერი და ბასილ მელიქიშვილის გარეშე ქართულ მოდერნიზმზე საერთოდ არ შეიძლება საუბარი. უსამართლოდ არის დავიწყებული ეს მწერალი და ჩვენი მოვალეობა რა არის, რომ უსამართლობა გამოვასწოროთ. ყველაფერს ვერ მივწვდებით და ვერ გავწვდებით და სადამდე შეგვიძლია გამოვასწოროთ. კალბატონო მანარა გაბაშვილს მინდა ხო? საი დოქტორი. ლადო კოტეტიშვილი იმ პიროვნებათა კატეგორიას ეკუთვნის, რომელთა ცხოვრება თავისთავად არის საქართველოს ისტორიის ასახვა. და ის მისი ცხოვრება მოღვაწეობა, ეს არის პრინციპული ადამიანის ცხოვრებაც. და იცით რა დროს ახალ შენ პრინციპული ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა. დაპყრობილი ქვეყნის პირობებში რო ხარ პრინციპული, ეს არის გმირობა, ყოველდღიური გმირობა, რასაც ლადო კოტეტიშვილი თავისი მაგალითით დღესაც ასე თქვა გმოძღვრავს. თუ არსებობს სხვათა შორის აი აფექტური ხასიათის გმირობა, რომელიც აი რაღაცა სიტუაცია განაპირობებს, მაგრამ ყოველდღიურობაში გმირობა ეს მე ორმაგად დიდ გმირობად მიმაჩნია. და გითხრათ, რომ შემთხვევითი არ არის, რომ დღეს ჩვენ ვართ შეკრებილები მარო მაყაშვილის დარბაზში. ეს სურათი, რომელიც აქ არის, ლადო კოტეტიშვილის ოჯახში მე წლების განმავლობაში მახსოვს ამ სურათს უყურებდი და კარგია, რომ ის ოჯახის ფარგლებს გასცდა. უნივერსიტეტში შემოვიდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ მან რეალური შინაარსი ჯერ კიდევ არ შეიძინა. ის რაც იგულისხმება მაროს ცხოვრებაში, რომელიც იყო კოტე მაყაშვილისა,
და ულამაზესი თამარ გაბაშვილის ასული. თვითონ ამ ოჯახის ისტორია ეს არის ნიჭიერების, ამ ოჯახის წარმატებისა და დაჟის ისტორიაც. და უნდა მოგახსენოთ, რომ მე როგორც ამ ოჯახის ნათესავს, როგორ მოგახსენოთ, ის გითხრათ, სუბიექტურობის გამთლიანად დაცლილია, როდესაც ასეთ პიროვნებებთან მაქვს საქმე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანი ამ საზღვრებს ვერ სცილდება, იმიტომ რომ პიროვნული სიყვარული გადაძლევს ხოლმე ხანდახან და ობიექტურობის უნარს უკარგავს. მე შემიძლია კიდევ ამ ოჯახის ისტორია როგორ გავსაზღვრო, იცით, როგორც ერთი დის, როგორც ბებია ჩემი იყო ივლიტა კოტეტიშვილი და სამი ძმის სადმე განსაკუთრებული სიყვარულის ისტორიაც. ეს კიდევ ცალკე თემაა თავდადებისა და სიყვარულის, რაც ქართულ ოჯახებში ხდებოდა. და უნდა გითხრათ, რომ როდესაც მწერალთა სახლში იყო ლადო კოტეტიშვილისადმი მიზღვნილი საღამო, მე მაშინ ასეთი კითხვა დავსვი და უბრალოდ საკითხი დავსვი. რატომ ჩნდებოდნენ ქართულ ოჯახებში რენესანსული ტიპის ადამიანები? და მე ეს ავხსენი ქართული ცხოვრების წესი, ქართული ზნეობით, იმ სწორი ორიენტირებით, რითაც ოჯახები ზრდიდნენ შვილებს. ამის შემდეგ მე ჩამივარდა ხელში წიგნი, რომელსაც მე როსტომს გადავწერ, ორი მაქვს და შესაბამისად ქართველები და გენეტიკა. ეს არის თეიმურაზ რეჟავას წიგნი, რომელიც იცით ეხმაურება ჩემს მაშინდელ გამოსვლას ის ბიოლოგია პროფესიით. მე საფუძვლად ავიღე ამ ოჯახის ეროვნულობა და ზნეობრიობა. ეს როგორც ბიოლოგიური თვალსაზრისით, ეს ყოფილა წარმატების მიზეზი თურმე, პიროვნებისა და საზოგადოებისა და ზოგადად ქვეყნის. რას წერს იგი? ქართულ ცივილიზაციას. ქართული ცივილიზაცია, რომელიც ათასწლეულებს ითვლის, მისი ტრადიციები, ქართველი ერის საქმიანობა, სამშობლოსადმი თავდადება, სინდისიერი გარჯა, სოფხედველობა, ფიზიკური მშვენიერება, ქართული გენოტიპის, ქართული გენოტიპური გარემოს შემოქმედებით შედეგს წარმოადგენს. კოტეტიშვილების ოჯახზე შემიძლია პირდაპირ როგორც ფორმულა ჩავსვა და სხვათა შორის იგი მეცნიერი ლაპარაკობს კონფორმისტულ გენოტიპზეც. და ამ კონფორმისტულ გენოტიპს განიხილავს იცით რომ კონტექსტში 91-92 წლის ამ ტრაგიკული მოვლენების ქონე ადამიანებში ხედავს ამ კონფორმისტულ გენოტიპს, რომლებიც წერს ეს ავტორი, შემდეგ სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში შევიდნენ. ბატონო? ეხლა რაც შეეხება თვითონ პირველ რიგში მინდა შევეხო ლადოს როგორც მეცნიერს და რატომ. იცით, ესეც გმირობის ტოლფასი იყო, რაც ლადო მეცნიერებაში გააკეთა და რატომ გეტყვი. ესე იგი 1801 წლის შემდეგ ქართველები ყოველთვის ეძებდნენ გამოსავალს. ბრძოლის სხვადასხვა ფორმები არსებობდა. ერთ-ერთი იყო განათლება და მეცნიერება, რომელიც სამწუხაროდ ავიწყდება, დღესაც ავიწყდება. იმიტომ რომ გამოსვლები როა ოფიციალური და არ მინდა თქვა კონკრეტულად ვინმე როგორ დავიწყდა, კიბერცივი არ მეცნიერება საერთოდ არ ხსენებია. ამ დროს მეცნიერება არის სახელმწიფოებრიობის საფუძველი. ეხლა როდესაც ჩვენ ლადოს ცხოვრებას უყურებთ, როგორი თავდადებით მუშაობდა მაშინდელ ლენინგრადში, ეს არ იყო შემთხვევები. ეს სამოციანელების პროგრამას ახორციელებდა, რომლებმაც განათლებაზე და მეცნიერებაზე აიღეს აქცენტი და ლადოს ესეთი თავდადება ეს იყო ფაქტობრივად ბრძოლის ველზე ადამიანის გამოსვლა და ბრძოლის ფორმა და რაც მან არაჩვეულებრივად შეასრულა, იმიტომ რომ მან გვაჩვენა ფაქტობრივად ის ბრძოლის ველზე დაიღუპა. ეს შემიძლია. ეს მისი როგორც დაგენანას ბრძოლის ველზეა დაღუპული, დღეს მე ამას ვაცნობიერებ. კიდევ ერთხელ არა, ხო იცოდა რომ ეს თავგამწირული იყო, მაგრამ მიზანი რა იყო? მაგრამ არა ვიწდებათ, იმიტომ რომ მიზანი მართლა თამგრევენ განათლების სისტემას. არა, ეგ დამასწარე, ეგ უნდა მეთქვა. ინტერმაც კარგად გაიგო სხვათა შორის. ეს ქართველები რომ ისხდნენ და მუშაობდნენ, სწავლობდნენ და განათლებდნენ, რომ მარტო ხმალით რომ არ ყოფილაო.
მარტო შეთქმულება არ ყოფილაო და იმიტომაც მიადგნენ ამ მეცნიერებას თქვენ რა გგონიათ ის მტერიც არ არის ესეთი უჭკუა როგორც ჩვენ ზოგჯერ გგონია ხანდახან ჭკუითაც გჯობნის როდესაც ისეთ ლიდერებს გვიკლავს რომელიც ზოგ ქართულს ვერ გაუგია ვინ არის და რა არის ეს ლიდერი და რა უნდოდა აი ესეთი სიტუაციებიც არის ხო ჩვენთან ეხლა რაც შეეხება იცით მე ბავშვობიდან მქონდა აი ლადო კოტეტიშვილთან როგორც დედაჩემის ბიძასთან შეხება. იმდენი ისტორიები მახსოვს, სხვადასხვა აი უბრალოდ ასეთი უცნაური ამბავიც კი ჩამრჩა პატარა ვიყავი დედაჩემა რომ თქვა. შემოვიდა ერთხელ მკითხავია. ბოშაკავი. ესეთი რამე უთხრა ლადოსო. 45 წლის ასაკში გარდაიცვლებიო, 3 ცოლი გეყოლებაო. ზუსტად ასე მოხდა. ზუსტად ასე მოხდა. უცნაური რაღაცები ხდება. რაღაცა არა, 3 მესამე იყო ნინა მაყაშვილის შვილები არ ყოლია დანარჩენ ცოლად. და ნინა მაყაშვილი როგორ გაიცნო, იცით? კაჭიდან დაინახა ლამაზი ქალი და ჩაირბინა და შემობრუნდა და შემოანათა ულამაზესმა ქალმა ისეთი მწვანე თვალები ჰქონდა, ისეთ შთაბეჭდილებას ახდენდა ჩემზე ნინა და მას ეძახდნენ ხიარულ ქურიფს. იმიტომ რომ აი ამ ხიარულებით ამ დარდს იქარვებდა. ვისოლებ დავა ოპერეტა რო არის და ისეთი ანეკდოტები იცოდა და სხვათა შორის მე ეს დაწერილი მაქვს ერთ-ერთ ჩემს სტატიაში, როდესაც აი მას აქვს რა ქვია პლატონიოსენიას აქვს. საქართველოს ისტორიას ცნის და ქართველების გადარჩენის ერთ-ერთ ფაქტორად მიაჩნია აი გამოსავლის ძიებას ქართველები ხედავდნენ დროს ტარებაში და ხიარულებაში, რაც ვიღაცებს ეგონათ, რომ ეს არის ზერელეობა და სიტუტუცე პირიქით ეს იყო ქართველების გამძლეობის ერთ-ერთი სახეობა, რომელსაც მე 91-12 წლებში უშუალოდ შევერხე. და ზუსტად ესეთი ზოგჯერ ისეთი მხიარულები ვიყავით, რომ ვიღაცა შეიძლება გიშიგონებოდ, მაგრამ ეს იყო სტრესიდან გამოსავლის, რომელსაც ქართველები და ძალიან კარგად აქ ეს პლატონის გაკეთებული და ეხლა რაც შეეხება თვითონ არ შემიძლია არ აღნიშნო მარო მაყაშვილთან დაკავშირებით კიდე რეზო გაბაშვილი რო არ ახსენო რატო იმიტომ რომ ეს კუჭისტობის ტიპია თემა ხო არის ლადოსთან და თვითონ რეზოც კუჭისტებს უწოდებს იმ ქართველებს რომლებიც სამწუხაროდ დღეს ლამის გონი უბრალესობაში არიან და ჩვენ გონი მცირესობაში ეს რაც ჩანს ზედაპირზე თორე ერის მასშტაბით ალბათ ეხლა ისე არის თვითონ ეს პრინციპული ადამიანები იმდენად არ ჩანან და ეს ნამდვილი ქართველები სადღაც არალეგალურ მდგომარეობაში არიან და გამოფენილები არიან არაჩვეულებრივი გამოფენა რომ ვიხმაროთ ეს ტერმინი სულ სხვა საზოგადოება ხმაურობს და ჩანს მოკლედ მინდა გითხრათ ეხლა როგორც მწერალზე მე ვფიქრობ რომ იცით რა არის აი ადარებენ სხვადასხვა მწერლებს უბრალოდ ეს იყო დროის ლიტერატურული მიმართულება რომელშიც ისხდნენ ეს მწერლები რომელსაც დღეს ჩვენ ვახსენებთ მე მგონია რომ თვითონ ლადო კოტეტიშვილის მწერლობა ძალიან თავისთავადია მე ვფიქრობ რომ ის არც რობაქიძეს არ აბას იმიტომ რომ მისი მწერლობა უფრო იცით ძალიან აი სამკაულებივით არის, ბევრი სამკაული აქვს. ეს უფრო სად არის და მithumetes მაგისი ენა არ არის სტატიკური. მისი ენა იცვლება ნაწარმოებების მიხედვით. თუ ალბათ შეამჩნევთ. იმიტომ მარტო გავიგე. ხო, მარტო კეთროვანთა ზღაპრები. შეიძლება, მაგრამ მარტო ერთ. მაგრამ იცით რა არის? ეს მისი ორგანული შინაგანი მოთხოვნილება იყო როგორც ჩანს ის ამას შეგნებულად ხანდახან იცით აი მე მაგალითად გოჩმანა კვაზიმოდოს მაგოლებს ძალიან ეს ფრანგული ლიტერატურის პერსონაჟი მაგრამ იცით რა არის ერთნაირი რაღაც სახეობები რომელიც უცნაურად მეორდება ხანდახან საუკუნეების განმავლობაშიც კი მეორდება და მსგავსებებია იმ ადამიანებს შორის ბატონო ხო ფრანგული შესანიშნავად იცოდა ამავე დროს ეხლა თავარია თვითონ როგორ გაიაზრა ეს სახე და შინაგანად რაზე გააკეთა აქცენტები და როგორ მოარგო ქართულ სინამდვილეს. და სხვათა შორის მე საუბრობ რომ აი ზოგიერთ მწერალთან პროფესიაც ჩანს და ამ შემთხვევაში ლადოსთანაც ჩანს რომ ეს არის ექიმი ფსიქიატრი. აი როგორც აი გაბაონთან რომ ისტორიკოსი აუცილებლად ჩანს. ეს ძალიან საინტერესო თემაა, იცით? ცალკე შეიძლება ესეთი მწერლობა გამოარჩიოთ ვისთან როგორ აჩანს ესა თუ ის პროფესია. უნდა ვაღიარო რომ თვითონ ეს
ძალიან ბევრი ქვეტექსტები არის და ძალიან ბევრი სიმბოლოებია და თვითონაც არის ახალი სიმბოლოები შემქმნელი მე რომ ვკითხოთ. და სხვათა შორის აიგივე საგიჟეთი რო არის, ეს არის მე ვფიქრობ რომ პოლიტიკური პამფლეტით გარკვეული თვალსაზრისით. არა მარტო წარსულის, არამედ დღევანდელობის. სხვათა შორის ამასინათ ინტერნეტში ვიღაცამ გამოქვინა საქართველოს რუკა, რომელსაც ავლიპი ზურაბაშვილი დაჰყურებს. იმიტომ რომ იცით რა არის, ეს საზოგადოება ისეთ დღეში ჩააგდო ამ ტელევიზიებმა, საინფორმაციო საშუალებებმა ისე გააგიჟეს ეს და ისეთნაირი დეზორიენტირება ხდება, რომ მე მიმაჩნია, რომ ქართველი ერი არის გმირი ერი, რომელიც ამას ყველაფერს უძლებს. ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, ამას რო გავუწევთ. არა, ძალიან ჩემს გარშემო ახლა მე მგონი ამ დარბაზშიც ვიზიტებს ის არის მოსულები. გაუძლებს ორად გახლეჩილი და არა, ეს 1800 პირველი წლიდან ვარ გახლეჩილი. როგორ გვათამაშებენ, რატო გვათამაშებენ, ესეც შესანიშნავად ვიცი. აქ იცით რა, ის ორად გახლეჩილი ადამიანებიც ერთი და იგივე მიდან იმართებიან, მაგრამ ებრძვიან თანამდებობებისთვის, თორე არც ერთ არაკლი, არც კეთილდღეობა, არც ფული და არც დროს ტარება. აქ ამაშია საქმე, აი რომელ საკლი ანაკეთ ანიკ. ეს კიდე სხვა თემაა, მაგრამ ეს ლადო შესანიშნავად ლადოსთვის მწერლობა ეს იყო, იცით რა არის? თანამოსაუბრე იყო მისთვის ხალხი და თავისთავად იყო საშუალება იმისთვის რომ ყოლოდა აი რუსულად არის საბისეთნიკ რო არის რუსულად ეს კარგად გამოხატავს ეს აი თანამოსაუბრე სჭირდებოდა იმიტომ რომ წარმოიდგინეთ დრო წარმოიდგინეთ გარემო უამრავი დამბეზღებელი რომელიც მაშინაც იყო ხო და ეს ადამიანი დარჩა მარტო მით უმეტეს ვახტანგის დახვრეტის შემდეგ ის იჯდა როგორც მე ვიცი და ის თავის თავს ელაპარაკებს იმას არ უფიქრია რომ ის არ წერალია არ უფიქრია იმაზე რომ ის უნდა გამოქვეყნდეს ის თავის გულის ნადებს ესე იგი უზიარებდა ამ ფურცელს და იცით რა შეასაქმე ძალიან ხშირად ესეთი ადამიანები განსაკუთრებული ვიჭით დაჯილდოებული ვერ გრძნობენ თავის ნიშს გუშინ მე ერთ ხატვარს ვკითხე ფიროსმანი გრძნობდა მეთქი რომ გენიოსი იყო ეხლა ვენაში არის გამოფენა სადაც ვენის ცენტრში საგამოფენო არის ესე იგი გამოფენილი გარეთ ფასადზე პიკასო მონე ფიროსმანი აი ასეთი გამოფენა და გრძნობდა ეს ადამიანი რა ვინმეს დახსენებიან მაშინ საფლავიც არ ვიცით ხო როგორც ჩანს ეს არის ნიჭიერი ადამიანების ბედი არა მარტო საქართველოში, არამედ სხვაგანაც დაახლოებით ეგრე, რიგითი ჩვეულებრივი ყოჩაღი ადამიანების ხელში, რომლებიც ყოველთვის დიდ უმრავლესობაში იყვნენ. და იმათ ვერაჯობენ მაგითი, რასაც შექსპირიც რო იყო, როგორ იყო? შექსპირიც რო იყო, ვერაჯი, რუსთაველიც რო იყოს დღეს. რუსთაველზე არ არის ლაპარაკი, პრემიას აღწევდა თითო რუსთაველს. შექსპირი აგერ იყო, რუსთაველი კიდე დრო გავიდა. ეხლა რა მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ახლა ვიქ წაწლობაზე იცით რა ცოტა არ იყოს გამეცინა მისი სიძეხო სერგი მაკალათი იყო რომელიც წაწლობაზე სტატიებს წერდა ისე რომ ესეც როგორ ჩანს შემთხვევითი არ იყო ეს თემატიკა იმიტომ რომ ამაზე ხო იყო მსჯელობა ამაზე იყო ეს განჟა მაგრამ ჯგუფური წაწლობა ეგეთი რავი აქ არის ამ მოწყობილ მაგრამ არც არ შეხვედრია მე საუბრიშეს ესეთი ძალიან დიდი მწერალი უნდა იყო, რომ ეს ეროტიკული სცენები მას როა უხავსობაში არ გადაიდეს და არ იყოს დაბირო. ეს დიდი ნიჭიერებაა. იცით, ეს აღნიშნული ძალიან დიდი ხელოვნებაა. ეს ხელოვნების კინემატოგრაფშიც არის აღნიშნული და ფერწერის ისტორიაშიც და მწერლობაშიც არის აღწერილი ეს, რომ მხოლოდ ძალიან დიდ შემოქმედს შეუძლია ეს აჩვენო ხელოვნების დონეზე. იმიტომ რომ ძალიან ხშირად რა ეშლებათ, იცით, ამ ვაიმწერლები რო არიან დარბიან საერთაშორისო გამოფენებზე და გვატყუებენ, რომ დიდი წარმატება ხდება. ჩვენ რა კი არა ვართ, ძალიან კარგად ვიგებთ იმ ინფორმაციებსაც, რა წარმატებულებიც არიან. ეს თავიდან ბოლომდე ტყუილია. ერთმანეთს ატყუებენ და მე ჩვენ ვიდათ რომ მოგვატყუო. სინამდვილეში, იცით, ეს ბანალური ტექსტები და ბანალური აზროვნება არავის არ აინტერესებს მაღალი დონის ხელოვანი ვინც არის. ეხლა იცით რა არის ძალიან ეხმაურება მე რომ გითხოთ ლადო კოტეტიშვილის დღევანდელობას და ძალიან თანამედროვე მწერალია მე ვფიქრობ რომ მისი დრო შეიძლება მაშინ ისე არ იყო იმ
ქაოტურ გარემოში, ვიდრე აი დღეს უფრო არის ბევრი თვალსაზრისით და აი ხანდახან ისეთ აი ნახაც მაგონებს მწერლობა ფერწერას, რაც უფრო შორს რომ მიდიხარ, უფრო კარგად რო ხედავ. ესეა როგორც ჩანს კარგი მწერლობა ძალიან ხშირად. ესე ადვილი არ არის, რომ იოლად არ იკვლევენ. ეხლა ხელოვნების ისტორია რა ვიყო, ვივალდირება, ხო? 200 წელი არავის არ ახსოვდა და რამდენი ეგეთი შემოქმედია, რომ მე გაახსენდა. თქვენ არ გეგონოთ, რომ მარტო ქართველებისთვის არის ნიშანდობლივი, როგორც ჩანს დიდი ტალანტი კიდე სხვა რაღაცა, სხვა ფენომენია, რომელსაც სხვანაირი ახსნა შეიძლება. ეხლა მინდა ისეთ რა მაშინაც, როდესაც ლადოზე იყო, ლადოს საღამო იყო, მე აღნიშნე ის დიდი შთაბეჭდილება, რომელიც მოახდინა თბილისზე მისმა აი მე ისიც კი ვფიქრი, რომ ხო არა მოკრიფოთ მეთქი თბილისი აი ესეთი წერლების ვისაც აქვს და პატარა წიგნად გამოუშვათ თბილისის შესახებ ამ წერლების აი ეს არაჩვეულებრივი და არათუ ქართულად გამოვცეთ. არამედ ეს თუ ითარგმნება თბილისს სულ სხვანაირად წარმოვაჩენთ საერთოდ იმ ხალხის წინაშე, ვისაც საქართველო უყვარს ან მომავალში შეუყვარდება. იმიტომ რომ ესეთი სახელი იცით რა არის? ალბათ შემთხვევითი არ იყო, მეც ბავშვობაში ხშირად ვიყავი ხოლმე სამში ვჩერდოდით ხოლმე თაცმინდაზე, სადაც ლადო კოტეტიშვილის ბუდე, ასე ვთქვათ, ეს ისეთი სილამაზე, ისეთი ხედები იყო, ისეთი გარემო იყო, რომ ამ წერალი უნდა გამოსულიყავი, ამ მხატვარი, ისეთი არაჩვეულებრივი კოლორიტული ქართველებით იყო ეს დასახლებული ეს უბანი და ამასინათ ვიყავი და აი მე მივხვდი, რომ ამ გარემოში აღარც მხატვარი გამოყვა, აღარც მწერალი და საერთოდ შეიძლება ყაჩაღი გამოყვიდე. იმიტომ რომ იცით რა, ის ფონი შენიბრალი არ იქნება. ის რითაც ეს სახლი იყო ჩემთვის მშვენიერი. მე ესე იგი მამა დავითს უყურებდი ჩვენი აივნიდან. და გაზაფხულზე რო აყავდებოდა, ეს ულამაზესი ხედები, ეს მშვენიერება, მე ვფიქრობ, ჩემი ერთ-ერთი ამოზელი არის მამა დავითის მთა. რომელიც ამა თვითონ კომუნისტებთან მებრძოლებმა ხოლმე ამის საფლავებამდე აიჭრნენ თავისი უნიჭო შენობები. გარდა ამისა, უცებ აღმოვაჩინე, რომ ეს ჩემი მამა დავითი, რომელსაც თელი ბავშვობა უყურებდი, უზარმაზარი კორპუსით არის დაფარული. ეხლა ეს უკვე არის, იცით რა არის? ფულით დაავადებული ადამიანების ქალაქი. სადაც შენ ან უნდა ქურდი გამოყვიდე, ან და ყაჩაღი, ან და რაღაცა კიდე სხვა. მოკლედ ჩემს სიტყვებს ეხლა ჩემს ცოტა გამიგწევ და საუბარი და ძიმედ უნდა ამთავრებ. ხო ძიმედ არ დავამთავრებ. ტრაგიკულად იმიტომ არ შეგონებოდა რომ აქამდე უნდა გავხდე და ყაჩაღი. რა თუნდაც სხვა რა ვიცი. კოტეტიშვილების თვითონ იცით ისტორია არის ძალიან საინტერესო. მე ვარ ერთ-ერთი მემადლიანი ამ ისტორიისა და რა თვალსაზრისით. ესე იგი, ჩვენი შეკრებები ეს იყო, აი როგორ ვიქრა. ხან ერთი მსახიობის თეატრს გავდა და ხან საერთოდ თეატრს. რატომ? ეს ადამიანები, ეს უნიჭიერესი ადამიანები, ყველას უჭირდა. არც ფული არ ჰქონდა, ჰქონდათ მხოლოდ ნიჭიერება, რომელიც არ ფასდებოდა არც მაშინ, არც ეხლა არ ფასდება. მით უმეტეს ეხლა მეცნიერი, ცოტა შეძლებული ვის გინახავთ, ამ და საერთოდ ნამდვილი მწერალი ხო მით უმეტეს. მოკლედ, ისეთ ამბებს ყვებოდნენ, ისეთ ისტორიებს ყვებოდნენ, ისეთი სახალისო იყო ეს ცხოვრება. სასაფლაოზე გავდიოდი სიცილიის უნივერსიტეტში, რა ვიცი, კი არ ხიობდნენ. იგონებდნენ ამ ადამიანების გამონათქვამებს და ერთხელ ლადო კოტეტიშვილს გაუყვირდა გვერდზე ვიღაცა ტიროდა საფლაოზე იყვნენ სომხები მოსულები და მამაჯან, პაპაჯან არის ერთი ტირილი და ითომ გითხრა ერთი გაიგეთ, რატო ტირიანო? იმიტომ რომ ჩვენ ისეთი მხიარულება გქონდა აქ, იმიტომ რომ ილია კოტეტიშვილის ნათქვამებს იგონებდნენ, ასევე ლადოს ამბებს იგონებდნენ და ასე შემდეგ და ჩვენ პატარები ისეთი ხალისით გავრბოდით ამ უფროსების შეკრებაზე, რომ ჩემ კლასელებს და ამხანაგებს უყვირდათ. ესე იგი, დედა ჩემის ბიცოლას დაბადების დღეზე მივდივარ მეთქი. უყვირდათ რა უნდა დედის ბიცოლა. მოკლედ, რისი თქმა მინდა, რომ აი სიხალისე, ის ზნეობა, ის სამშობლოს სიყვარული, რაც ჩვენ შემდეგ თაობებს ჩაგვისახეს, აი ყველა იმ ადამიანის დამსახურებაა და მათ შორის იმ მოგონებების, ეხლა ლადოს არ მოვსწრები ვარ, მაგრამ ის ჩემთვის ყოველთვის ცოცხალი იყო, იმიტომ რომ ყოველთვის ფიგურირებდა ჩვენს საუბრებში და ჩვენს ლაპარაკებში. მისი ნახატებითაც მოხიბლული ვიყავი ყოველთვის და ვახტანგ კოტეტიშვილითაც ხო
ვიყავი და მოკლედ რისი თქმა მინდა რომ ეს არის ოჯახების ისტორია, რომელიც მე ვფიქრობ, აი თემებს რო ეძებენ, თემებს. ხანდახან ვფიქრობ, აი სერგი მაკალათიას ცხოვრებას, ეს ხო თავგადასავალი, ერთი ვესტერნი შეიძლება გატყიო, ისეთი ამბები და ისტორიები და აი თვითონ ეს ოჯახის ისტორია თავისთავად უკვე არაჩვეულებრივი ფილმის მასალაც არის და წელობისაც ცალკე. მოკლედ დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ამ შესანიშნავი პიროვნების გახსენებისთვის. მე ვფიქრობ, რომ ის სამყარო არსებობს და ის სამთელ საქმეველის გზას არ კარგავს და იმ სამყაროში ის ადამიანები დღეს დაფიქსერიან და ვფიქრობ, რომ ის მადლი, რა მადლითაც ჩვენ შევიკრიბეთ აუცილებლად. და ეს გავდორომოდა. რამეს ხომ აბზანებთ? მოგზადეთ. აგერ მოგზადეთ. მანანა ჯანექსის გამყვალავი ერთ-ერთი ამ წიგნის არამატორი. დიდი მადლობა. საკითხო საქმის ასრულებელ შესანიშნავი შეხვედრისთვის. აგერ დავზა მოგზადეთ. მე ის არა მაქვს ბევრი საქმე რომ მოვუთ მე მინდა შესანიშნავი მოხსენება მოვისმინე დღეს ხაბადოს სამომე როდის ვასაით აი ასე წაკითხვა ასე გაანალიზება ასე მაღალ დონეზე ეთქმა მარინას ხაბადოს არის არ ვიცი თამარაიც შენი მაგა სოსოს არ სოსო ჩემთვის ნაცნობი სახელი და გვარი ჩემთვის სულად უცნობი ადამიანები იყვნენ პირველად შევხვდი მაგრამ პირველად მოусმინე და სოსოს ვიცი მე ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა რომ აი რაღაცნაირად მოხდა რომ მე აღმოჩნდი პირველი შემხები აი ამ ხელნაწერისა და ჩვენ ვეშტავდით გიგი ხორნაულის რაღაც მოგონებებს სიძე ბატონი ლადო კოტეტიშვილის ხო ნანა კოტეტიშვილის კვლის ნანა მოდიოდა ხოლმე და მოქონდა ხელნაწერები კორექტურა მიქონდა მე მოდიოდა და ერთ-ერთ კორექტურის ბოტანის დროს აი ხა ბატონი ლადოს თავდაბლობაზე ვლაპარაკობთ და მოვიდა ნანა თავჩაღონური და იცი რა აქ სახში რაღაცა ისინი გვაქვს მამას და ნაწერებიო რაღაცაო და მოაყოლა გიგის კორექტურას რომელსაც ვეშტავით რაღაც ნაწერები გვაქვს და აბა ხوار გადახედავ აბა მაინცო შენ რა სიტყვიო როგორიაო აბა აი ისე რაღაც და იცი დავფიქრე რომ ხა გიგის აბა რაღაც არის და მამამისის არის და რაღაც ისე უნდა რომ შემოაყოლებენ ხოლმე რაღაცას და იმ დღეს არ წამიკითხი რაღაც გიგის კორექტურა მეორე დღეს მაკედაზე რომ მე დავიწყე კითხვა გადავშალე მაგრამ აი მე სულ მიჭირს აი ემოციის იმიტომ რომ მე ვერ მივხვდი რასთან მქონდა საქმე მე ხედავდი რომ რაღაცა ხდება რაღაც აი ეს არ არის ნაწედი იმიტომ რომ შევაფასო დაიბეჭდა თუ არ დაიბეჭდება რაღაცა ხედავ რომ რაღაც დიდ ბუმბერასთან მაქვს საქმე რაღაცა აღმოჩენასთან მაქვს რაღაცა ამიტომ მე ვერ წვდები ვერ ვიტებ აი მე აღარ ვიცი თქვა მე მეჩვენება რომ ეს რაღაცა გენიოსთან მაქვს საქმე თუ უბრალოდ რაღაცა სენტიმენტალურად აი ვერ გავიგე როგორ შეიძლება რომ მე ესე რაღაცა თით ეს იყო ძველ მანქანაზე გადაბეჭდი ჩაყრილებული ფურცლები აი რასთან მქონდა ეს საქმე აი დავმუნჭი მე ვიცი ხოლმე რაღაცა მომეწონებოდა ხოლმე მოიტანდნენ ავტორები ერთხელაც რომ წავიდა ხოლმე მან რედაქციას ნახეთ რა კარგი რაღაცას წეკუნეს ტელეფონზე ვიყავთ ისეთი კარგი ლექსი მოიტანეს რაღაც აქ არ გამჩენია არც დარეკვის არც ხამაღლათქოს აი შევიბოჭე რაღაცა შემბოჭე იმიტომ მე არ მოვხდი რაღაცა ჭენჭველასავით რაღაცა უზარმაზარ რაღაცა ბუმბერასთან მაქვს შეხედა არ ვიცი დავქნა როგორ მომიქს ერთ-ერთი ის არის რომ ჩქარა მოვიდე ზალჩხეიძე რომ ეს რაღაცნაირად მივცე რომ რაღაცნაირად აი ზალს მივანდო და ნახოთ ზალს იშვიათად რომ რაღაცა მოიწონოს და ყველას რაღაცა კრიტიკული ის აკვაი ზალე რა სიტყვისა თან არც მეუბნები რომ მე მომწონს მაგრამ ეს აი აქ იყო ლანდებიც აქ გადაფრალი იქით გოჩმანარი აქეთ აღარ დავამთავრე სხვა შემოყარული იყო მისი რა ქვია საგიჟეთის ხელნაწერების შემთხვევით შემოყოლებული აქეთ კეთროვანთა ზღაპრების 3 ფურცელი იყო და მეტი არ იყო ვეღარ მივხვდი რაში იყო საქმე რაღაცა გამაუგნებელ შაბჭებას ტოვებდა და ესეთი ის რომ ზად რომ მოვიდა აი ესე პირდაპირ დავუდა ესე რა არის მე არ ვიცი მეთქი რა არის ნახე რა არის იმიტომ რომ აი ის გაუგნება ის არ ვიცი რაღაც საოცართან ეს არის კარგი წელთან შეხვედრა აი აღმოჩენა ბევრი ყოფილა ასეთი ხალხთან წერილი მოსვლა ეს იყო რაღაცა ისეთთან რომელსაც მე
ვერ შევწდებოდი რაღაცა მთელი საოცარი ის იყო და მივეცი ზას, მაგრამ ჩაიდო რაღაც საკადრი წაირ და მოვედილას რომ მოვიდა რომ ზაიც რომ ნახე დამოჯებული და გავგნებული ეს რა ხდება რომ მითხრა აი მივხვდი რომ რაღაცა ძალიან დიდ თან მქონდა და პირველი რაც იყო რომ უნდა გადავარჩინოთ აი რაღაცნაირად უნდა გადავარჩინოთ აი ეს იყო პირველი განცდა ის რომ ყველაფერი დავაბეჭდეთ მოვატაინეთ თუ კი სახში რამე გქონდა ყველა ფურცელი ყველა წერილია და ელექტრონული ვერსია გავაკეთეთ თუ ეს რაღაც არ დაიკარგოს აი რაღაც აღმოაჩინე და არ დაიკარგოს იმიტომ ეს არის აი ქანდაკება რაღაცა მიმალული ამოიწევს რაღაცა საუკუნის მერე და გაუწყდება ყველა კორიფეს აისბერგით რომელიც არის და რა ვიცი ძალიან დიდი მადლობა რომ ესე რაღაცა ეს საღამო თუ ეს შეხვედრა მოაწყეთ და რაღაც ამას ჭირდება რაღაც ყველა ქართველი მკითხველამდე მისვლა იგი ძალიან მცირე ტირაჟით არის გამოცემული რაღაც ჩამოსაზრებითაც აღარ იყო თავი შეიკავეს გამოცემულმა და ნუ რა ვიცით როგორ იქნება ეს ყველაფერი იმაზეა გაიყიდება არ გაიყიდება და თავისი ხარჯით მოხდათ ძალიან მცირე ტირაჟით დაბეჭდა ამ წიგნის და ეხლა მეორე ტომი მზადდება და რაღაც ასეთი შეხვედრები ასეთი მე თქვენს ახლობებს ეთქვით რაღაცა რომ ხო და ამიტომ კითხულამდე მივიდეს და კიდევ ერთი რაღაც სულ მინდა ეს მანანა შენ კითხო რაღაც უკვე ნანას თავდაბლობა გავიგე რომ ლადო თავდაბალი იყო და მისი ოჯახიც 60 წელი რატო დაჭირდა აი ამ შენახვა თაროს იმიტომ რომ იმის მერე იყო 70-იანი წლები 80-იანი წლები ვახუშტი იყო რომელსაც თავისუფლად შეძლო როგორ მოხდა რომ ეს აი აქამდეა თქვა წლებში არ ვლაპარაკო ქაბათოსაო 3 წლებზე არ ვლაპარაკო 90 წლებზე 2000 წელს რატო შემოვიდა ძალიან დიდი წარმატება დიდი წონკე შემოვიდა შემოიწრა და გაგზავნება ჩვენი აბსოლუტური სერიალები არსებობს უკვე და გაგზავნება მისი კვლევა ლიტერატურული კვლევა და სხვაგვარი წარმოდგენა ეს ყველაფერი და მე რო პატრონ დოკუმენტური განუყენო მანდატარის ბრძანა მისი ცხოვრება გადაჭრილია საქართველოს ბედისთან საშუალებად გაძლევს პორტრეტის დაიხატოს ამ მოღვაწეს ამ წერილისა და მეცნიერის და მაშინდელი რეალობაც გაცოცხლებს, იმიტომ ყველაფერთან არის გადაგებული. მასე მონოგრაფია ძალიან კარგი მონოგრაფია დაიწერება. აი გამოგვიყვება ეს მეორე წიგნი, კარგი წიგნი დაიწერება. არის საფუძვლიანი წიგნი დაიწერება. თითოეულ მოთხრობაზე შეიძლება ისე დაიწყდა კაბადოენ დადახშია მირეკასტომა და მადლობას მიხდის რომ აი ესე გამიეცი და მადლობელი სამადლობელი მე ვარ კაბადოენს თქვენთან კოლექტივის ოჯახთან რომ რაღაც მე მარგუნა გვერდმაჭა რომ ხელი შევხევოდი რაღაცა ამ ნაწერს მის ნაწერს და თქვა აი იქ დარჩენილიყავი რაღაც პატარა რაღაცა ჩემი ფიქრი და ჩემი რეალობა მე ვარ იქით ვალში თქვენთან Telefon hocam. Yedi balı bakalım. O sit var. Dört balı çevatırdı. Daha sayıda sosyal bitti. Ben konuda okuyoruz. Namus'ta შეიძლება სულ მოკლედ ძალიან ვიტყვი რომ არ გამოგონებელი წერილია ძალიან საინტერესო წერილია და ბედნიერებაა რომ ქართულ ლიტერატურას უკვე დღეს ყავს ამ რანგის მიწერალი უბედურება იმ თვალსაზრისით რომ რაღაცნაირად თაობები წავიდა ისე რომ თავის დროზე თუნდაც ახლა ფიქრია მაგალითად რომ თავისი თაობის ხალხს უცოდნოდა რომ ასეთი წერალი არსებობდა მის გვერდით. რამდენი შეშურდება? ხო, შეიძლება. არა პატიო. რა ვიცი, მე ალბათ ასე დავიწყებ ჩემ გამოსვლას, რომ მე ბავშვებს ამათ სკოლაში არ მივაბარებ, რომ მოს დავიწყებ წერალთა კავშირში. ამის შესახებაც მინდა თქვა კიდევ წერალთა კავშირის შესახებ ძალიან კარგად ჩატარდა იქ, მაგრამ
ну ის რაც ტრადიციულად ალექსანდრე ორბელიანის საზოგადოებაში ხდება ხოლმე და რასაც თავს ადგავს როსტომი და რასაც აკეთებდნენ პროფესიონალები, იქ ამის არც ადგილი იყო ალბათ და არც საშუალება და არც არაფერი. ამიტომ იყო ეს საღამოს ძალიან მნიშვნელოვანი დღეს და ძალიან კარგი, მით უფრო მართლა საოცარი მოხსენებები მომისმინეთ. მე ბავშვებს ამათ სკოლაში არ მივაბარებ, ჩემი შვილები სულს ამ უჯიშოებს არ დავამახენჯებინებ და სანამ ძიალადო ცოცხალი იყო, მის შვილებს იათოსა და ელისოს სკოლის კედლები ნანახი არ ჰქონდათ, ძველი გამოცდილი პედაგოგები შინ დაუდიოდათ და ოჯახში იღებდნენ განათლებას. ძიალადოს რომ ეცოცხლა, ნანაც და მე იგივე ბრუნავდა. ეს გახავთ ფრაგმენტი ვახუშტი კოტეტიშვილის წიგნიდან ჩემი წუთის სოფელი. ეს ამონარიდი იმიტომაც შევარჩიე თქვენს წინაშე, დასაკითხეთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო. კიდევ ერთხელ დაგითანხმოთ, წუთის სოფლის დინებაში თითქმის ყველაფერი იცვლება და ვითარდება, გარდა ადამიანის. ადამიანი რჩება რაღაცნაირად უნუგეშოდ უცვლელი თავისი სიკეთითა და ბოროტებით, თავისი სინათლითა და წყდიადით, თავისი გახსნილობითა და ჩაკეტილობით, ეგზისტენციით. და დრო აქ არაფერ შუაშია. ასეთი დრო იყო, რა უნდა გექნაო, ჩათრევა, ჩაყოლა, ჯობდაო, ეს სუსტების, მფრთხალების, ვულგრილების, პრაგმატიკოსების თავის მართლება, რადგან თუნდაც უსასტიკესი რეჟიმებისა და დროების პერიოდში, თუ კი არსებობენ ლადო კოტეტიშვილის ნაირი პიროვნებები, ეს იმას ნიშნავს, რომ ფორმულას ასეთი დრო იყო, თავისი ძალა დაკარგული აქვს და რომ გავიხსენოთ კიდე ვახტანგ კოტეტიშვილი თავისი ციხის ამბებით, მაშინაც ისეთი დრო იყო, მაგრამ რა გააკეთა რა, როდესაც დასაკითხად გაიყვანეს და სახსრებ დალეწილი დაბრუნდა საკანში, კამერაში, ცოტათი სული მოითქვა, ისე იყო ნაწამები და მერე სუნთქვითი ვარჯიშების გაცნობა დაუწყო პატიმრებს და აკეთებდნენ ამ სუნთქვით ვარჯიშებს, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო დასმენა კი არა, რაზედაც გინდა ხელი მოგეწერა, ვთქვათ, როდესაც გაგიშვებდნენ და ესეთ მდგომარეობაში ჩადაყენებდნენ და ერთ სიტყვით ამათაც უთხილდებოდა, რომ ვინმე არ დაასმენოთ, ამიტომ ეს სუნთქვითი ვარჯიშები და ბევრი ვარჯიშები გავაკეთოთ. არაფერი იცვლება, არსობრივად, ნამდვილად არაფერი იცვლება. რადგან დაახლოებით საუკუნის მერეც, ლადო კოტეტიშვილის ცხოვრებისა და მოღვაწეობისა, დღესაც ამ დემოკრატიულ, თავისუფალ, ლიბერალურ საქართველოშიც უკვე მერამდენი ათეული წელია. პიროვნებად დარჩენილი ბებიები და ბაბუები, აქა-იქ დედებიც და მამებიც, ზუსტად ლადო კოტეტიშვილისნაირად ფიქრობენ. ყოველ შემთხვევაში სურვილი აქვთ, რომ ასე იმოქმედონ და თქვან, რომ მე ბავშვებს, შვილებს, შვილიშვილებს ამათ სკოლებში არ მივაბარებ, ამ უჯიშოებს არ დავამახინჯებიებ მათ სულს. და ეს სურვილი აბსოლუტურად გამართლებულია, რადგან უკვე მერამდენი ათეული წელია ქართული საგანმანათლებლო სისტემის წყალობით სწავლა წყდიადია. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, თანამედროვე საგანმანათლებლო სისტემა, დედაენასთან შეხვედრის ბედნიერება და ღვთაებრივი განათებით მოსული უცნაურზე უცნაური ხატი უმწეო ყვავილთან დაჩოქილი გოგებაშვილი წაართვა ბავშვებს. და აი 10 ჩვენებით რომ ვიწყებს შემეცნებაში ქართული ამბავის მშობლიური ენის შემოყვანას. აი ეს წაართვა ფაქტობრივად ეს სიხარული, ეს განცდა. ეს წიგნი თავისი აი 10 ღვთაებრივი გასხილოსნებით არის მოსული ნებისმიერი თქვენთაგანი დამეთანხმება და ამ განძის გადაფარვას ბიზნესად ქცეული საგანმანათლებლო სისტემის მამები 1000-ნაირი საავტორო წიგნების ტირაჟირებით ცდილობენ. დიახ, სწავლა წყდიადია, რადგან 21 საუკუნის ქართულ სკოლებშიც ისევ დარვინიზმს ასწავლიან მაიმუნიდან ადამიანად ქცევის პროგრესით იწოლებენ თავს. მაშინ, როდესაც ადამიანიდან გამაიმუნების პროცესით უნდა იყვნენ შეშფოთებულები. მაშინ, როდესაც ევოლუციის შემქმნელმა დარვინმა სიკვდილის წინა წლებში თავად ეთქვა უარყო ეს თეორია და საერთოდ მთელი მისი შემოსავლის ძალიან დიდი ნაწილი თუ მთელი ნაწილი არა ბიბლიის გამოცემას მოახმარა. დიახ, სწავლა წყდიადია ქვეყანაში და ეს სახეზეა, როდესაც დედაენის ბაღში პრეზიდენტობის კანდიდატი თავის ახალგაზრდა მრევლთან მარიხუანას აბოლებს და თუ ეს დანაშაულია დამიჭირეთო, გამოწვევებით ვაშკაცობს დევგვირი და როცა არ იჭერენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ წყდიადის დამცავ კანონს აკანონებენ.
ახლაც კი წიგს მიუბრუნდეთ. შესაძლოა პირველივე მოთხრობა გოჩვანა ნაკაცრობის ასოციაცია გამოიწვიოს და შუაგულ ბაზარში მოხეტიალება ბავშვებატორი ღიარგებული პურკა და ჩანჩურა გაგახსენოთ, მაგრამ ხრობის მანძილზე თანდათან გრძნობ, როგორ ღრმავდება და იკვეთება მწერლის ჩანაფიქრი, ერთმანეთის პირისპირ დააყენოს ძველი და ახალი დრო, ორივე ცვალებადი, ორივე სოფლის წარეყვამლივით მიმავალი წარმავალი თავისი ვიწრო ქუჩებით, აი ამ გენს უკვე ამ ციტირებებს, რომლებიც აქ იყო, აღარ შეგაწყენთ ამითი თავს. თანამედროვე ძაღლებს ყეფა გადაავეწყდათ. როგორც ახალ ხალხს ლოცვა. ჩვენმა სალომემ ეს ციტატა მოიყვანა უკვე. სამაგიეროდ რადიოები ისეა გამრავლებული, როგორც ღარიბი სოფლის ბოლოში დამშეული ტურების ფარა. რადიომსმენელები უსაქმო აკლემებივით ყოველ წუთს ყურს უგდებენ სიმღერას. რკინაბეტონის მოთმინებით შეხურებენ რკინის ხუთებს, საიდანაც ფერადი ჯამბაზებივით ცვივა სიტყვები და ხმები. ყველას მშიერი რეპორტიორივით გამახვილებული აქვს სმენა, უფრო კი მხედველობა. თბილისში სმენა და მხედველობა განუყოფელი გრძნობა იყო და დღესაც ასეა. თავდება ციტატა. ჩამსვათ ამ რადიოხუთების ნაცვლად ტელევიზორები, თოქ-შოუები, კომპიუტერები, თოქ-შოუები, ან სოციალური ქსელები, არსობრივად თითქმის არაფერი შეცვლილა, ძალაუნებურად სახარებისეული შეგონება გახსენდება. შეხედავენ და ვერ დაინახავენ, მოისმენენ და ვერ გაიგებენ, უსევდიანად რომ გულწრფელია. შუქის სიმბოლიკა, რომელიც ელექტროფიკაციის სახით შემოდის მოთხრობაში, განსაკუთრებულ დატვირთვას იწევს. და აი ნახეთ რა კარგი ციტატა. აი მამა გიცხოვდა. თქვენს მამა პაპასა თუ ეგეთი შუქი არ აქონდა, ვერ ცხოვრობდა ნამუსი. აი გერიეთ ბარაკაში. კუჭი გიხმებათ შიმშილით. შუქი რადგინდათ. იმათი მამა ვაცხონებისაც თქვენ, შიმშილით გინათ თქვენ, შიმშილით კლამ. ახია თქვენს. ძველი თბილისის მოქალაქეების სინდის აღარავინ დარაჯობდა. ეს სინდისი ახლა აღარ იყო საჭირო. ეს ფრაგმენტები 29 წელს არის დაწერილი, მიმხრალი ჩრდილებიდანაა და მე მგონია რომ ურში დაჯდა დიდი წერალი და დაწერა ესე. და მივადექით კეთროვანთა ზღაპრებს, ეს რომანი გამაოგნებელ ვიტყვი დამძრგუნველ ესთეტიურ ტკბობას განაცდევინეს მკითხველს. მოქმედება წარმართული ხანის ჰერეთში ხდება, როცა ფალოსის კულტს ეთაყვანებიან და წაწლობის ღვრიდან გადაცლომისათვის ისევე ისჯებიან ღმერთებისაგან, როგორც ათინცნების დარღვევისათვის ქრისტიანები. საოცარია კითხულობ ამ ვულკანური ამოფრქვევის გაჯერებულ ვნებათა სცენებს. თითქმის ვაკხანალიამდე მისულს და უსყრუში გადასაჩეხად გამზადებულს და ამ დაღუპვაში თვალნათლივ ხედავს სიყვარულის ერთგულების თავგანწირვის გადარჩენის კეთროვანთა დედოფლის თაიასა და ლადოვის სახე. კეთროვანთა ზღაპრებს და საგიჟეში, აი ამ ზღაპართა შემთხვევითი არ არის, რომ მე მგონი მარინა, მეც მათ რომანებს უწოდებ, ერთი შეხედით ამ რომანს, თითქმის არაფერი აქვს საერთო არც შინაარსის და არც სტილისტიკით, მაგრამ უმთავრესი ჩანაფიქრით არიან წერლის მიერ გაერთიანებული. ისევე როგორც კეთროვანთა აუზის ბინადარი, საგიჟეში მყოფი მღელვარე და წყნარი ავადმყოფი ქალები თუ კაცები გაცილებით უფრო მართლები და ნორმალურები არიან, ვიდრე გისოსებს აქეთ დარჩენილი მოქალაქეები და ჰერეთის წყუნვარე მზის ქვეშ გრძელ ქვიშაზე ერთმანეთზე მიყრილი შიშველ ნებებს აყოლელი სხეულები და სასახლის თაღებ ქვეშ სიძვით გახელებული ქურუმები. ზალ ჩხეიძეს არ შეიძლება რომ ამ ადგილას ზუსტი დაკვირვება აქვს. ლადო კოტეტიშვილის პერსონაჟები ატავისტურად, პირველყოფილად სრულნი არიან, ჯამრთელები თავიანთ უბედურებაში, მარცხში და შეშლიობაში. პირადად მე სცენები ბადანი თავისი სუყე აღწერილობით, აი ამ სცენების ბადანი თავისი სუყე აღწერილობით რუბენსიც გამახსენდა ფერწერია დრეკადობით, ცეცხლად ქცეული სისხლის ხურვალებით, არა მხოლოდ ქართულ ლიტერატურაში, არამედ ზოგადად ლიტერატურაში ნაკლებად მახსენდება. წარმართობის ხანიდან მოყოლებული, ეს არის უდაბნოდან დაძრული, ქარიშხლებ გადატანილი ჰერეთის ვეფხვების მარადიული ქარავანი, რომელსაც ასე მოუწოდებს მწერალი. ჰაუ, ჰერეთის ვეფხვებო, თქვენ უნდა
გაადევნოთ ხელახლა ის ქვეყანა, ააშენოთ, შეამკოთ, უნდა დაიცვათ იმავე დევური ვაჟკაცობი, დევური გმირები, მაშინ აყვავდება და იქართვება თქვენი სახელი. სხვათა შორის ეს ერთადერთი ადგილია ერს თავისი სახელი ქართველობად რომ მოიხსენიებს ავტორი. საგიშეთის მთელი არსი კი იმაში მდგომარეობს, რომ თავადაც მეცნიერი და ფსიქიატრიასთან წილნაყარი ავტორი, როგორც დარგს და განკურნის საშუალებას, ხუჭად მიიჩნევს ფსიქიატრიას, თუ უპირველეს ყოვლისა პრაქტიკოს ექიმს ცოდნა და ინტელექტი კი არა, წმენა და სიყვარული არ გააჩნია ავადმყოფებისადმი. ეს რომანები მოთხრობები 20-30 წლებშია დაწერილი, ძირითადად შექმნილი და ეპოქის სულისკვეთებას გამოხატავენ. სამწუხაროდ არაფერი იცვლება აი ამ შეშლილობასთან დაკავშირებით. შეშლილი ქალების სახელი ქართულ ლიტერატურაში ყოველ შემთხვევაში ნაკლებად მოიძიება, თითქმის არ მოიძიება, ამ წუთას მაგალითად მახსენდება დოკუმენტური ჩანაწერები ნაზი შაბანაურისა, რომელსაც ბატონმა ოთარმა თავის დროზე თითქმის მომენტალურად უძღვნა არაჩვეულებრივი პიესა დაიბეჭდა. ერთ სიტყვით, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, არაფერი იცვლება, მაგრამ სანამ არსებობს ალბათ მსგავსი სულიერი კონსტიტუციის მქონე მწერალი, სანამ არსებობს მწერლის თვალი ზოგადად სამყაროში, მანამ ალბათ მაინც კარგად არის საქმე, იმიტომ რომ მწერლობა მე ხშირად ვიმეორებ ხოლმე ამას, ორხრივი სიყვარულია და ეხლა კოტეტიშვილს თუ თავისი ისევე როგორც ყველა დიდ მწერალს თავისი წამკითხველი არ შეხვდა, ხო? დაიკარგება ფაქტობრივად და არ იარსებებს და სამყაროსაც დაიკარგება და როდესაც მკითხველთა ეს რაოდენობა, როდესაც ასეთი წაკითხვის ეს რაოდენობა, რაც თუნდაც პერიოდულად ჩვენს დარბაზში ხდება ხოლმე, მაშინ მაინც კარგად ასაკდა, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური შესაბამისობა პროპორციულად. სიკეთე ყოველთვის ცოტა, მაგრამ ყოველთვის უფრო ძლიერია იმ დიდი და მრავალრიცხოვ ამბოროტებაზე, რაშიდაც ცხოვრობთ. რაც შეეხება თანამედროვეობას, კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტურო, რომ თანამედროვეობა ეს ძალიან ისეთი ძალიან პირობითი ცნება, ძალიან უცნაური ცნება პლებეებისათვის განყოფილი ცნებაც კი გახლავთ, რადგან შორს არ წავიდეთ და ისეთი სხვა მაგალითები რო არ მოვიტანოთ, ისეთი დიდი კომპოზიტორი, როგორც გახლდათ იოჰან სებასტიან ბახი თავის დროზე, ჩამორჩენილ კომპოზიტორად იყო ხელოსნის დონეზე განხილვა. ხო და განხილავდნენ მაგ დონეზე და ეუბნებოდნენ შვილების და მაშინ მოდური კომპოზიტორებიც როგორ და რანაირად უნდა ეწერა, რომ ძალიან პოპულარული გამხდარიყო. ასე რომ ნამდვილი და ღირებული და დიდი თავს არ დაკარგავს და ეს მხოლოდ პირობითი პერიოდი გვაქვს ასეთი რომ რთული ზარი წინ გასავლელი, მან თავი დაიმკვიდროს ლიტერატურაში. თუმცა ჩვენ კოლეგები ვამბობთ, ვაღიარებთ, რომ იგი დამკვიდრებულიც არის და პროფესიონალებში ხელოვნების გამოსვლისათვის კალბატონ მაკას და რეპლიკას პროფესიონალები ვინაიდან აქ ძალიან ბევრი პროფესიონალია და ლიტერატურის ბევრი ყველა პროფესიონალია. აქ ყველა პროფესიონალია, ვინც არის კი ბატონო. არა, ცირე განხილვის გარდა ყველა არის ლიტერატურის კრიტიკოსი და აი ესეთი აზრი გამიჩნდა, მე იცით, როდესაც ლადო კოტეტიშვილის პროზას კარგახანია რომ გაცნობილი ვარ. იცით რომ ვკითხულობ, მე ისეთი გზნობა მაშინ თქვი კიდეც წერალთა კავშირში შეხვედრაზე რომ აი თუ შეიძლება მეთქი პროზას ჰქონდეს სქესი, ეს არის მეთქი მამრობითი სქესის პროზა. იმიტომ რომ ხალი მე ასე მგონია რომ ვერასოდეს ვერ დაწევს ასე. ხალხს გააჩნია გალბატონო. არ არსებობს. აი იცით რა არის? აი მამაკაცური ვიქი და ძალა იგრძნობა რაღაც გასაოცარი. მე ვფიქრობ კარგად თქვა. კრიტიკოსი
როგორი სქესია? კრიტიკოსი გაუკვეველი, გამეთაფასებს ამოწმებს. აი ეს ხათაშორის იმდენად დიდი მუხტია აი მამაკაცის ძალიან გარეგნობაშიც ჰქონდა ეს გამოკვეთილი მამაკაცურობა და მის ხასიათშიც იყო და როგორც ჩანს აი ამ პროზაში რომ გადავიდა ეს ხასიათი ესე ჩემპიონი არა გამოდრო ნანა ზევდება და რიაწერებისთვის მიდოდა მინეცა სიტყვა მაგრამ დავმოყოფილდეთ იმ წერილით რომელიც დაერქვის ამ წიგნს და ძალიან გაგვიგზელდა და საშუალება კითხულს რომ ნახოს რიას წერილი წაიკითხოს შვენიერი წერილი რომელიც ამ კრებულს ამშვენებს და გამოდრო ნანა მოგზანდი და ბრძანეთ შვილი გახლავთ ბატონი ლადოსი და ამ წიგნის შემდგენელიც ერთ-ერთი ნათიახორნაუთან ერთად ზის გამყვალავი და მეცნიერი ვინც არ იცნობთ კვლევარი მეცნიერი რომელიც ლიტერატურაზე ძღოდავს კოტეტიშვილის ერთ-ერთი არის ერთ-ერთი მომზადებელი კრებულისას კოტეტიშვილის ვისაც გადავწყვიტე მამას ნაწერებს გაცნობოდი უკვე დიდი ვიყავი სკოლას ამთავრებელი მქონდა თითქმის ჩვენ ოჯახში ესეთი მამა მე არ მახსოვს 3 წლისავე როცა მამა გარდაიცვალა და ну მთელი ის წლები რეპრესირებული ოჯახი ჰქონდა ტრიშვილები გვერქვა მიუხედავად იმისა რომ კარგად სწავლობდით და დედა გვეუბნებოდა რომ ერთადერთი ცოდნა გადაგარჩენთ არ არსებობს ძალიან ძიმე დღეები გვაქვს გამოვლილი მაშინ მე მაქვს წერილები ხა მზათა მაქვს განუსაცემად უფრო დეტალურად იქ მაქვს მოთხრობილი და იცით აი ეს დამოკიდებულება რომ რატო წერდა თავისთვის თუ რატო არ აქვეყნებდა ეს ის დღევანდელი დღე არ იყო დღეს ყველაფერს რასაც წერენ მაშინვე აქვეყნებენ ესეც ალბათ მისაღებია მაგრამ სხვანაირი კაცი იყო აი მე ისე არ მახსოვს მაგრამ აი მისი ნაწერებით წერილებით აი თითქმის თვალწინ მიდგას როგორი იქნებოდა თავის სურათებიდან ძალიან მინდოდა ის ვეძებდი პატარაც რო ვიყავი რომ აი როგორი კაცი შეიძლება ყოფილიყო ქუჩაშიდაც ვაკვირდებოდი აქეთ-იქით ვიყურებოდი ნეტა როგორი შეიძლება როგორი იყო ну ისე და მე იცით ამდენი ფიქრის და იმის მერე და მე ეს ჩვენთვის იყო კანონი რომ მამას არ უნდა და გამოქვეყნება არ უნდა და ნიშნავდა რომ არ უნდა გამოქვეყნებინა წაკითხული გქონდა როცა უკვე გავიზარდეთ და ესე კითხულობდით აი ეს რაც გამოიცა პირველად მაგრამ მე იცით რაღაცა თავისთავად დგება ალბათ რა ცხოვრებაში რაღაცა მომენტი ისეთი რომ რაღაცას გადაწყვეტა უცბად ხან ზოგი პროფესიას იცვლის ზოგი უფრო რაღაცა სხვას ხელს მოკიდებს რა ვიცი აბა და აი რატომღაც როდესაც შემოვიდა ეს კომპიუტერები მე ფაქტიურად ვახუშტის ოჯახში ვარ გაზრდილი 5 წლიდან და მარტო გადავრებოდი უკვე ერთი ქუჩა გვაჩერდა და ძერჟესკის ქუჩა საბასულხანიდან იქ ვახუშტის სახლამდე და ისეთი პატარა სულ გავრებოდი და სულ ერთად ვიზრდებოდი დიდედა კი მაგდებდა ხოლმე ძალიან ცელქი ვიყავი მაგრამ მაინც მეორე დღეს ისევ ვიბრიბოდი ისევ რაღაცას და ვახუშტი ძალიან წყნარი და ჩომი ბავშვი გაგიჟდებოდა ჩემ დანახვაზე იმიტომ რომ მე უფრო ცელქი ვიყავი და ხო და გადავწყვიტე და მაინტერესა რა წერდა მამა ესეც და ეს მოთხრობები რომელიც პირველად ავკრიბე რომელიც მივიტანე ქალბატონ მანანასთან მართლა მე და იქ ვახუშტის ოჯახში ცხოვრობდა ერთი გოგონა რომელიც ეხმარებოდა მზეოს მეგობარი და იმან დაიწყო სწავლა კომპიუტერის შესწავლა აწყობა ტექსტის ისე რომ ძალიან ბევრი შეცდომებით იმით და ნელა წლები დაგჭირდა რომ აი ეს მასალა რაც ეხლა არის ეს რომ მოგვეყანა ისეთი დრომარეობაში მე კიდე დიდი დრო გავიდა იცით მაინც უკან წევდა ის რომ მამას არ უნდა და გამოქვეყნება და მე შემომეშველა ჩემი გოგონა ნათია რომელიც ეხლა გადავაბარე უკვე ნათიას ასე ვთქვათ მიუხედავად იმისა რომ მეც რა თქმა უნდა დავეხმარები
და ის მინდოდა მეთქვა რომ არ უნდოდა გამოქვეყნება. ესე იგი მამის სახელი არ არსებობდა, აი რაღაცა იცით როგორ გამოვიარეთ მთელი ცხოვრება. დედა გვეუბნებოდა მარტო ცოდნა გადაგარჩენდა. თანმდევი იყო მამაჩემის სული, მამაჩემს რომ უნდა ყოფილიყავი სანიმუშო, არა, კარგი არა, იმაზე კარგი, ესე უნდა ესე გვეუბნებოდა და სამივენი მარტო ესეთები ვიყავი. ისე რომ ჩვენი არა სულ ორხაზოვნად გამოვიარეთ და რო გითხრათ რომ ეხლა ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ დაფასებული ვართ ამისთვის ესეთი რამე რაღაცნაირად ინსტიტუტიდანაც პირველად მე გამომიშოს მიუხედავად იმისა რომ ვახტანგ კოტეტიშვილის მე როცა გადავედი ლიტერატურის ინსტიტუტში ვერცხლისწყალოსნის კომისიაში მუშაობდი და მოხდა რაღაცა მძიმე ოპერაციები გადავიტანე და შორსაც იყო ის ტერიტორიულად და ანუ აქ გადმომიყვანეს ესე რაღაცა რომ მეუბნოდა ის საქმეც ისეთი იყო ფოლკლორის რაღაცა ლექსიკონი დგებოდა ფოლკლორში და თვითონ გვეუბნებოდნენ რა მასალა წავეკითხა ისე რომ მე ვფიქრე რომ შევძლებდი ამას მაგრამ გავიდა წლები და დავინახე რომ ვახტანგ კოტეტიშვილის ხსენება არ იყო ამ განყოფილებაში მის მიერ დაარსებულში ფაქტიურად აქედან განადგურებულში იმიტომ რომ ის ადამიანი ვინც მოვიდა საბრალდებო დასკვნაში სამწუხაროდ წერია რომ უკმაყოფილოა კოტეტიშვილი მისი დანიშვნით და ეს საბრალდებო დასკვნაში რომ წერია და მე დავიწყე იცით როცა შევედი მაშინ ვინც იყო ხელმძღვანელი მე დავით გოგოჭორი იყო არაჩვეულებრივი პიროვნება და არაჩვეულებრივი მეცნიერი. იმან მითხრა რომ შედიო და მაინც აიღეო რაღაცა თემა. ხო და მე ძველ ქართულში დავიცავი დისერტაცია და ამიტომ ფოლკლორთან ცოტა, მაგრამ შეხება იმდენად გქონდა ჩვენ ყველა კოტეტიშვილების ბავშვობიდან სულ მოვდივართ აი ფოლკლორის იმით და შევედი ვინც იყო მაშინ ხელმძღვანელი დავასახელებ, მითხრა რომ უკვე ფოლკლორში ყველაფერი დაწერილია, ყველაფერი გაკეთებულია, ისე რომ თემა არ დარჩა. რას ვიზამდი, კარგით მეთქი და გამოვედი და მერე დავითმა მითხრა, ვახტანგ კოტეტიშვილის წიგნი აიღეო, ექსკურსები წაიკითხეო, რაც გულით მოგინდეს შეარჩიეო და ლიტერატურას მე დაგესახელებო. აი ასეთი ისტორია გვაქვს. მე რო დავიწყე ვახტანგ კოტეტიშვილზე მუშაობა და წიგნიც შევადგინე, უამრავ მასალას მივაგენე არქივებში, თუმცა კი ეგონათ რომ ისიც ვერ მოახერხა მისმა ესე იგი როგორ ვთქვა თანმდებმა ადამიანმა რომ გაენადგურებინა არქივები, ვთქვათ რომ არ გამოსულიყო და მაქვს ძალიან დეტალური ფაქტიურად გახსნილია ვინ დაასმინა მე ახლა ვერ დავასახელებ მაგრამ გვარი კარგია გვარი კარგია სახელი კარგია სხვადასხვა პიროვნებაც ისე განსაკუთრებულად მაგრამ არ მივიღებთ განყოფილებაში და რომ არ მივიღო აი დამეხმარა უფალი დამეხმარა სწორედ ის რომ ვიცოდი მე უფროსობა კარგად ესმოდა და რა უნდა მეთქვა, რა არ უნდა მეთქვა, ეს მომყვებოდა ბავშვობიდან, ვინ იყო საშიში, ვინ არ იყო და აი ჩემი კლასელების ხედან აქა და ესე მოდიოდით ბავშვობიდან. მხოლოდ ცოდნა გადაგარჩენდოდა და ჩვენც შრომობდით და მე ძალიან მადლიერი ვარ იმისა და ესე იგი როდესაც ის ხშირად იყო ნუ განთავისუფლება შემცირებელი რა თქმა უნდა როცა გახდა ისა განყოფილება ვახტანგ კოტეტიშვილის სახელობის რაც მინდოდა ძალიან და ვახტანგის ისეთი დეტალები მოძებნილი ისეთი საოცარი რაღაცა კაცებია და გამომიშვეს არ ვიცი რატო
და ეს. ხო და მე აი ეს მინდოდა მეთქვა რომ დიდი მადლობა მანანას და ბატონ ზალს, იმიტომ რომ მე როცა მე ჩავაბარე ამათ მასალა და წავედი რომ ჩამოვედი არ ველოდი იმას რაც დამხვდა. ესე იგი ესეთი საოცარი რაღაცა და ეხლა კიდე დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს შვილებს აქარიანს შვილიშვილს და აი ნათია რო არა ეს დიდი ხანი კიდე ვეღარ გამოვიდოდა. ეხლა უკვე შემდეგი ტომი მზადდება ძალიან საინტერესო. აი მაგალითად ერთი მოთხრობა ესეთი ეშმაკი გალიფეში. ეს არის დრო კომუნისტური საშინელი. არაჩვეულებრივია, თან იცინებ, თან გიყიდებ. აი რაღაცა წარმოუდგენელი რაღაცა ესე აღწერილი. პირდაპირ კი არა, აი რაღაცა მეთოდები აქვს, რაღაცა ენა აქვს ისეთი. რა საოცარია ეს ცulis ეს განცდები ერთმანეთს. ეს მეორე ტომის მოთხრობებია, ბატონო მინი რომანია. როგორ მინი რომანი. მოთხრობებია, ორი რომანია. და კიდე არის ისეთი მასალა, რომელიც აი ეხლა ვსწავლობ, ეხლა ვეცნობ. და აი ამაში მიხმარება ეს ჩემი ნათია თორე მე უკვე ცოტა ასაკი ძალიან დიდი მაგდა. მაგრამ ნუ გზაზე დავაყენე, გადავაბარე. რამდენია, რამდენი ექნება, რამდენი, აი მოთხრობა, რამდენი, ნაწარმოები, რამდენი მოთხრობა. ნათია, აბა რამდენია? მეორე წიგნში შეიძლება ხო 5-ია უკვე. გასაგებია რა რამდენია? არა, რო დარჩა. გამოვა მთლიანობაში ალბათ 4 წიგნი. 4 წიგნი მასალაა, მაგრამ ნუ ცოტა დროში იქნება. არა. და ძალიან კარგი ის არის წასაკითხი, ისე საინტერესოდ, ისე მარტივად წერს და საერთოდ ვფიქრობ მე რომ ალბათ ესეა, ალბათ რაღაცა უფლის ხელისუფლებია თუ თვითონ დგება დრო, როცა შენ იწყებ რაღაცის კეთებას. აი რაღაცა რაღა იმ წელს დავიწყე ამის წაკითხვა, უფრო ადრე შემეძლო, მაგრამ ნუ აი ესე დიდი მადლობა. ეს სეზონი აიხსნა რობელიანი საზოგადოებისა მართლაც რომ დიდებულად დაგვიზრდა ლადო კოტეტიშვილის გახსენებით მისი მოთხრობების ანალიზი და ასეთი საფუძვლიანი და ასეთი კარგი ანალიზი. ეს ყველაფერი დაიბეჭდება და ხელს შეუწყობს მისი სახელის პოპულარიზაციას, ხელს შეუწყობს ხელახალ გამოცემას ამ წიგნისა და იმ წიგნების გამოცემასაც უკვე გამომცემლებიც დაინტერესდებიან. ეს არის არა რიგითი მწერალი, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენი ლიტერატურაში. კიდე მადლობა, მესმისამდე გემშვიდობებით. Thank you.